ცხოვრების 12 წესი. ქაოსის ანტიდოტი. წესი ნომერი 1. მხრებში გამართულად და თავდაჯერებულად იარეთ. ლობსტერები და ტერიტორია. თუ ადამიანების უმრავლესობას გავხართ, ლობსტერები მანამ, სანამ რომელიმე თქვენს თეფშზე არ აღმოჩნდება, ალბათ არც გაგახსენდებათ. თუმცა კიბოსებრთა ოჯახის ფრიად საინტერესო და გემრიელი წარმომადგენლები ჩვენს ყურადღებას ნამდვილად იმსახურებენ. მათი ნერვული სისტემა შედარებით მარტივია. დიდი და ადვილად დასანახავი ნეირონები აქვთ. თავის ტვინის ჯადოსნურ უჯრედებს რომ ვუწოდებთ. სწორედ ამის წყალობით შეძლეს მეცნიერებმა ლობსტერების ნერვული სისტემის ზუსტი და მკაფიო სქემის შედგენა. ეს თავის ტვინის სტრუქტურისა და ფუნქციონირების, ასევე უფრო რთულად მოწყობილი ცხოველების, მათ შორის ადამიანების ქცევის გაგებაში დაგვეხმარა. ლობსტერებთან ბევრად მეტი საერთო გაქვთ, ვიდრე თქვენ ფიქრობთ. განსაკუთრებით მაშინ, როდესაც გაღიზიანებული ხართ და კიბორჩხალასავით წითლდებით. ლობსტერები ოკეანის ფსკერზე ცხოვრობენ. მათ თავშესაფარი სჭირდებათ. ისეთი სივრცე, სადაც მტაცებლობას და იმ საკვების ათვისებას შეძლებენ, რაც თავისით მოძრაობს, ან და მათ სამყაროში ხმელეთზე გამართული ხოცვა-ჟლეტის შედეგად მოხვდებათ. უნდათ ნადირობისა და შეკრებისთვის უსაფრთხო ადგილი, სახლი ჰქონდეთ. ამ სურვილმა შეიძლება პრობლემა წარმოქმნას, რადგან ამ ქვეყნად უამრავი ლობსტერია. რა მოხდება თუ ერთდროულად ოკეანის ფსკერზე ერთ ტერიტორიას ორი მათგანი აირჩევს და ორივეს იქ ცხოვრება მოუნდება? რა იქნება თუ ათასობით ლობსტერი მოისურვებს ქვიშის ერთსა და იმავე გადავსებულ ნაწილზე ოჯახის ყოლას? დათმობით კი არც ერთი არ დათმობს. ამ პრობლემის წინაშე სხვა ცოცხალი არსებებიც დგებიან. გალობელი ჩიტების გაზაფხულზე ჩრდილოეთით დაბრუნებისას მათ შორის სასტიკი ტერიტორიული ურთიერთდაპირისპირება იწყება. მათი ჭიკჭიკი ადამიანის ყურისთვის მშვიდი და სასიამოვნო მოსასმენია, მაგრამ სინამდვილეში თავიანთი უპირატესობის მაუწყებელი ხმამაღალი, გამყივანი კივილია. გალობელი ჩიტი არა მხოლოდ ვირტუოზი მუსიკოსი, არამედ პატარა მეომარიცაა, რომელიც სუვერენიტეტს აცხადებს. მაგალითად, ჩრდილოეთ ამერიკაში გავრცელებული მწერი ჭამია პატარა და კაპასი მგალობელი ჭინჭრაქა შეგვიძლია ავიღოთ. ახალ მოფრენილ ჩიტს, ქარისა და წვიმისგან დაცულ ადგილას დაბინავება და ბუდის მოწყობა სწადია. სურს, რომ ეს ადგილი საჭმელთან და მიმზიდველ პოტენციურ პარტნიორებთანაც ახლოს იყოს. ისიც უნდა კონკურენტები მისგან თავის შორს დაჭერის საჭიროებაში დაარწმუნოს. ფრინველები და ტერიტორია. 10 წლის ვიყავი. მამამ და მე ჭინჭრაქებისთვის სახლი რომ ავაგეთ. იგი დიდ სამგზავრო ურემს წააგავდა. წინ 35 ცენტიანის ზომის შესასვლელი ჰქონდა გამოჭრილი. პატარა ჭინჭრაქებისთვის მოსახერხებელი იყო, რადგან მასში სხვა უფრო დიდი ფრინველები ვერ შეეტეოდნენ. ჩიტებისთვის სახლი ჩვენს მოხუცებულ მეზობელსაც მოუწყვეთ. იგი რეზინის ძველი ჩექმისგან დაახლოებით იმავე დროს გავაკეთეთ, როდესაც ჩვენსას ვაწყობდით. იმდენად დიდი შესასვლელი ჰქონდა, რომ მასში გულწითელაც კი ჩაფრინდებოდა. ჩვენი მეზობელი მოუთმენლად ელოდა იმ დღეს, როცა მის სახლს ბინადარი ეყოლებოდა. ჩვენი სახლი ერთმა ჭინჭრაქამ მალევე იპოვა და კარგადაც მოეწყო. გაზაფხულის დამდეგს მისი საოცარი ხანგრძლივი გალობა გვესმოდა. მას შემდეგ, რაც ჩვენმა ახალმა მფრინავმა მდგმურმა მოფარებულ დაცულ ვაგონში ბუდე გაიკეთა, ჩვენი მეზობლის რეზინის ჩექმაში მომცრო ზომის ჯოხების ტარებას მიიღო ხელი. ისე ამოაოსო, რომ მასში ჩაძრომა ვერც პატარა და ვერც დიდ ფრინველს ვერ შეძლებოდა. ჩვენი მეზობელი რბილად რომ თქვათ პროტესტის ამ პრევენციული ფორმით სულაც არ იყო აღფრთოვანებული, თუმცა ვერაფერს გახდებოდა. რომ წავიღოთ,
გავასუფთავოთ და ისევ დავკიდოთ ჭინჭრაქა ჩექმას ჯოხებით კვლავ აავსებს, თქვა მამა ჩემმა. ისინი პატარები და საყვარლები, მაგრამ დაუნდობლები არიან. ერთ ზამთარს თხილამურებით სრიალისას გორაკიდან პირველად რომ დავეშვი ფეხი მოვიტეხე. უიღბლო და მოუხერხებელი ბავშვები სანუგეშებლად შექმნილი სკოლის დაზღვევების პოლისით გარკვეული თანხა მივიღე და მაგნიტოფონი ვიყიდე, რაც იმ დროისთვის მაღალ ტექნოლოგიური სიახლე იყო. მამა ჩემო შემომთავაზა უკანა ეზოში გაზოზე ჩამომჯდარიყავი და ჭინჭრაქის გალობა ჩამეწერა. შემდეგ კი აუდიო მასალა ხმამაღლა ჩამერთო და მენახა ამას რა მოყვებოდა. ზაფხულის კაშკაშა მზეში გარეთ გავედი და ჭინჭრაქის რამდენიმე წუთიანი გალობა ჩავწერე, სადაც იგი გააფთრებით, თავგამეტებით აცხადებდა თავის ტერიტორიაზე პრეტენზიას. შემდეგ საკუთარი ხმა მოვასმენინე. ბეღურის მესამედი ზომის ეს ერთი ცი და ჩიტი პიკირებით ჩემსა და ჩემი ხმის ჩამწერ აპარატზე ხან ერთი და ხანაც მეორე მხრიდან თავდასხმას მოყვა. დინამიკთან ახლოს მოფრინავდა. მსგავსი ქცევის მაგალითი მაგნიტოფონის გამორჩენის გარეშეც არაერთხელ ვნახეთ. თუ რომელიმე დიდი ფრინველი ჩვენი გაკეთებული ჩიტების სახლის მახლობლად, რომელიმე ხეზე დასასვენებლად, უბრალოდ ჩამოჯდომას მაინც გაბედავდა, პატარა კამიკაძე აუცილებლად ეცდებოდა როგორმე ჩამოეგდო. კიბოსებრებსა და ჭინჭრაქებს საერთო მართლაც არაფერი აქვთ. ლობსტერები არ დაფრინავენ, ვერ გალობენ და ხეზე არ სხდებიან. ჭინჭრაქებს ყარი ჯავშნის ნაცვლად ფრთები აქვთ. ისინი წყალქვეშ ვერ სუნთქავენ. კარაქში შებრა წულსაც იშვიათად მიირთმევენ. თუმცა კიბორჩხალებსა და ჭინჭრაქებს შორის ნამდვილად არის რამოდენიმე მნიშვნელოვანი მსგავსება. ერთნიც და მეორენიც, როგორც არც ერთი სხვა ცოცხალი არსება, შეპყრობილნი არიან სტატუსისა და მდგომარეობის გამყარებით. ნორვეგიელმა ზოოლოგმა და შედარებითი ფსიქოლოგიის საუცხოო სპეციალისტმა ტორლიფ შელდირა პეპემ 1921 წელს აღნიშნა, რომ შინაური ქათმებიც კი ადგენენ კენკვის რიგითობას. ქათმების სამყაროში იმის განსაზღვრა თუ ვინ არის, თითოეული ფრინველის გადარჩენისთვის განსაკუთრებით საკვების სიმწირის დროს ძალიან მნიშვნელოვანია. ვისაც დილაობით ეზოში მოფანტულ საკვებზე პირველებს აქვს წვდომა, პოპულარული ქათმები არიან. მათ მეორე ხარისხოვანი ჯგუფი, მუქთამჭამელები და მათი იმიტატორები მოსდევენ. მესამე ხარისხოვანი ჯგუფის წევრი ფრინველების ჯერიც დგება და ბოლოს ტალახში ამოგვანგლულ, ალაგ-ალაგ ბუმბულგაცვენილ, უვარგის ქათმებამდეც მოვდივართ. ისინი იერარქიაში ყველაზე დაბალ პოზიციას უცვლელად იკავებენ. ქათმები გარეუბნის მოსახლეებივით ჯგუფურად ცხოვრობენ, რასაც ვერ ვიტყვით ჭინჭრაქის მსგავს მგალობელ ჩიტებზე. თუმცა დომინირების იერარქიაში ადგილი მაინც უკავიათ. მათი გავლენა უფრო ფართო ტერიტორიაზე ვრცელდება. ყველაზე მამაცი, ძლიერი, ჯანმრთელი და იღბლიანი ფრინველები საუკეთესო ადგილებს იკავებენ და მათ დაცვას განაგრძობენ. სწორედ ამიტომ ისინი უფრო იზიდავენ საუკეთესო მდედრებს და მათთან ერთად ძლიერ, წარმატებულ ბარტყებს ჩეკენ. ქარის წვიმისა და მტაცებლისგან დაცულობა და უმაღლესი ხარისხის საკვებთან ადვილად წვდომა მათ არსებობას ნაკლებად სტრესულს ხდის, ვიდრე სხვაგვარად იქნებოდა. ტერიტორიას დიდი მნიშვნელობა აქვს. ტერიტორიულ უფლებებსა და სოციალურ სტატუსს შორის სხვაობა მცირეა. ხშირად ეს სიკვდილსიცოცხლის საკითხიც კია. თუ ფრინველების ინფექციური დაავადება მგალობელი ჩიტების საცხოვრებელ არეში გავრცელდება, პირველი ის დაავადდება და მოკვდება, ვისაც ფრინველთა სამყაროს ყველაზე დაბალი საფეხური უკავია. ნაკლებად დომინანტი და მეტად დასტრესილია. იგივე ხდება იმ ადგილებში, სადაც ადამიანები სახლობენ. როცა ჩვენს პლანეტაზე ფრინველის გრიპი ან რაიმე სხვა სახის ვირუსული დაავადება ვრცელდება, ღარიბები და ცხოვრებით დაღლილები პირველ რიგში და ბევრად მეტნი იღუპებიან. ისინი უფრო არიან მიდრეკილები არაინფექციური, მაგალითად კიბოს და გულ-სისხლძარღვთა დაავადებების, ასევე დიაბეტის გაჩენის მიმართ.
როგორც ამბობენ, როდესაც არისტოკრატები უბრალოდ ცივდებიან, შრომელთა კლასი პნევმონიით კვდება. რადგანაც ტერიტორია მნიშვნელოვანია, საუკეთესო ადგილების რაოდენობა კი ყოველთვის შეზღუდულია, ტერიტორიების ძიება ცხოველებს შორის კონფლიქტს წარმოშობს. თავის მხრივ კონფლიქტის არსებობა სხვა პრობლემას აჩენს. როგორ გაიმარჯვოს და დამარცხდეს რომელიმე მხარე ისე, რომ დიდად არც ერთი არ დაზარალდეს. ეს უკანასკნელი განსაკუთრებით მნიშვნელოვანია. წარმოიდგინეთ, რომ ორი ჩიტი ბუდის მოსაწყობის სასურველი ადგილისთვის იბრძვის. მათი ეს ურთიერთქმედება იოლად შეიძლება ფიზიკურ დაპირისპირებაში გადაიზარდოს. საბოლოოდ ერთი, წესით ზომით უფრო დიდი ფრინველი იმარჯვებს. მაგრამ ბრძოლამ შეიძლება მოგებულიც დააზარალოს. ეს ნიშნავს, რომ შეიძლება საიდანვე მესამე, ორივეზე ჯანსაღი ჩიტი მოფრინდეს. შესაძლებლობით ისარგებლოს და უკვე დასუსტებული გამარჯვებული დაამარცხოს. ეს პირველი ორიდან არც ერთ მოჩხუბარს არ აძლევს ხელს. კონფლიქტი და ტერიტორია. ათწლეულების განმავლობაში იმ ცხოველებმა, რომლებსაც ერთ ტერიტორიაზე თანაცხოვრება უწევთ თავიანთი ბატონობის გამტკიცების და ამასთან შესაძლო ზიანის მაქსიმალურად შემცირების არაერთი ხრიკი ისწავლეს. მაგალითად, დამარცხებული მგელი ზურგზე წვება და გამარჯვებულს ყელს უშვარს, რომელიც მსგავს ვითარებაში მოწყალებას მიიღებს და არ დაგლეჭს. წაგებული ყელის გამოყადვრას გადარჩება. აც უკვე გამარჯვებულ მგელს მაინც შეიძლება სანადიროდ პარტნიორი დასჭირდეს, თუნდაც მისი ახლად დამარცხებული და დაბეჭავებული მეტოქე. წვერიანი აგამები არაჩვეულებრივი კონტაქტური ქვეწარმავლები, იმისთვის, რომ ერთმანეთს სოციალურ ჰარმონიაში თანაცხოვრების სურვილზე მიანიშნონ, წინა ფეხებს აქეთ-იქით იქნევენ. დელფინები, როდესაც ნადირობისას მეტისმეტად აღგზნებულები არიან იმისათვის, რომ უპირატეს და მათ დაქვემდებარებულ ჯგუფებს შორის პოტენციური კონფლიქტი შეამცირონ, ხმოვან სიგნალებს იყენებენ. მსგავსი ქცევა ცოცხალ არსებათა საზოგადოებისთვის დამახასიათებელია. წყლის ფსკერზე მოხეტიალე ლობსტერებიც არ არიან გამონაკლისები. რამოდენიმე ათეულს თუ დაიჭერთ და სხვა ადგილას გადაიყვანთ, შეგიძლიათ სტატუსის ფორმირების მათ ტექნიკასა და რიტუალებს გულდასმით დააკვირდეთ. თითოეული მათგანი პირველ რიგში ამ უცნობი ტერიტორიის შესწავლას ნაწილობრივ მისი დამახასიათებელი კომპონენტების დამახსოვრების, ნაწილობრივ თავშესაფარისთვის საუკეთესო ადგილის მოძებნის მიზნით დაიწყებს. ლობსტერები ბევრს იგებენ მათი ახალი საცხოვრებლის შესახებ და მიღებულ ინფორმაციას კარგად იმახსოვრებენ. კიბორჩხალისებრთა ოჯახის რომელიმე წევრი სახლთან ახლოს რომ შეაშინოთ, იგი ელვის უსწრაფესად დაიხევს უკან და დაიმალება. თუ კი ამას მისი სახლიდან მოშორებით იზამთ, მაშინვე დაიწყებს უახლესი თავშესაფრისკენ მოძრაობას, რომელიც ადრე აღმოაჩინა და იმ დროზღა გაახსენდა. ლობსტერს დასასვენებლად მტაცებლებისგან თავისუფალი უსაფრთხო სამალავი სჭირდება. ისეთი ადგილი, სადაც ბუნების ძალებიც ვერ მისწვდებიან. გარდა ამისა, ზრდის პროცესში ლობსტერები ჯავშნებს იხსნიან. შედეგად ხანგრძლივი პერიოდის განმავლობაში რბილები და დაუცველები რჩებიან. კლდის ქვეშ მოქცეული ორმო მათთვის შესაფერისია. განსაკუთრებით თუ ისეთი ადგილმდებარეობა აქვთ, რომ ნიჟარებითა და ნამტვრევებით მისი შესასვლელის ამოქოლვა შეიძლებოდეს და ლობსტერიც კომფორტულად მოკალათდეს. ნებისმიერ ახალ ადგილას მსგავსი მაღალხარისხოვანი თავშესაფრების თუ მოფარებული ტერიტორიების რაოდენობა შეზღუდულია. ისინი საკმაოდ იშვიათი და ფრიად ფასეულია. მსგავს ადგილებს სხვა ლობსტერებიც გამუდმებით ეძებენ. ეს ნიშნავს, რომ ახალი ტერიტორიების შესწავლისას ლობსტერები ერთმანეთს ხშირად გადაეყრებიან. სამეცნიერო კვლევებით დადგინდა, რომ იზოლირებულად გაზრდილმა ლობსტერმაც კი იცის, თუ როგორ უნდა მოიქცეს მსგავს სიტუაციაში. რთული თავდაცვითი და აგრესიული ქცევა ნერვულ სისტემაში აქვს ჩანერგილი. მოკრივესავით იწყებს მოძრაობას, მოწინააღმდეგეს ბაძავს, აქეთ-იქით წინ და უკან ტოკავს და მარწუხებს იქნევს.
ლობსტერებს თვალების ქვემოთ სპეციალური სითხის გამოფრქვევად შეუძლიათ. იგი სხვადასხვა ქიმიური ელემენტის ნაზავია, რომელიც მტერს მათ ზომას, სქესს, ჯანმრთელობის მდგომარეობასა და განწყობას ამცნობს. ზოგჯერ ლობსტერი შემხედრის მარწუხების ზომით მაშინვე ხვდება, რომ მასზე ბევრად პატარაა და უბრძოლველად იხევს უკან. სპრეით გაცვლილ ქიმიურ ინფორმაციასაც შეიძლება იგივე ეფექტი ჰქონდეს და ნაკლებად ჯანმრთელ ან აგრესიულ ლობსტერს უკან დახევა აიძულოს. ეს დავის მოგვარების პირველი ეტაპია. თუ ორივე ლობსტერი ზომით ერთია, მსგავსი შესაძლებლობები აქვთ და მოწინააღმდეგეთა შორის სითხით გაცვლილი ინფორმაცია არასაკმარისია, მაშინ ისინი კონფლიქტის ლიკვიდაციის მეორე დონეზე გადადიან. ერთ-ერთი მათგანი ულვაშის გაშმაგებით ქნევითა და დაშვებული მარწუხებით წინ მიიწევს, ხოლო მეორე უკან იხევს. შემდეგ თავდაცვაში მყოფი გაიწევს წინ, ხოლო აგრესორი უკან დაიხევს. რამდენიმე ასეთი რაუნდის შემდეგ ორი ლობსტერიდან უფრო მშიშარამ შეიძლება იგრძნოს, რომ პაექრობის გაგრძელება აღარ სურს. კუდს ამოიძუებს და სხვაგან იღბლის საცდელად გაქრება. თუმცა თუ არც ერთი მათგანი არ შედგა, ლობსტერები უთანხმოების გადაჭრის მესამე დონეს, მარწუხებით ორთაბრძოლას მიმართავენ. ამჯერად განრისხებულები ერთმანეთს გაშლილ მარწუხებს უხეშად ავლებენ. შეჭიდებისას თითოეული მათგანი ცდილობს მტერი ზურგით დასცეს. ამოყირავებული კიბოსებრი ხვდება, რომ მოწინააღმდეგეს შეუძლია სერიოზული ზიანი მიაყენოს. როგორც წესი დამარცხებული ნებდება და ორთაბრძოლის ველს ღრმად შეურაცხყოფილი ტოვებს. თუმცა წყენას იმახსოვრებს და გამარჯვებულის შესახებ მის ზურგს უკან დაუსრულებლად ჭორაობს. თუ მეტოქის ამოტრიალება ვერც ერთმა ვერ შეძლო, ან მიუხედავად ამისა ლობსტერი მაინც არ ნებდება, ამ დროს კიბორჩხალათა ოჯახის წარმომადგენლები კონფლიქტის გადაჭრის მეოთხე ეტაპზე გადადიან. ეს ორივე მხარისთვის უაღრესად სარისკოა და დაუფიქრებლად ამის გაკეთება ნამდვილად არ ღირს. შეტაკებისას ერთ-ერთი მაინც დაზიანდება. შესაძლოა სასიკვდილოთაც კი დაიჭრას. ლობსტერები ერთმანეთისკენ ღია მარწუხებით, სულ უფრო მზარდი სიჩქარით მიიწევენ. თვითოულ სურს, რომ მოწინააღმდეგეს კიდურზე, ულვაშსა და თვალზე სხეულის ნებისმიერ ღია და უცვლელ ნაწილზე შესწვდეს. რომელიმე მათგანი მეორე სხეულის რაიმე ნაწილს წარმატებით თუ ჩაავლებს მჭიდროდ შეკრული მარწუხებით, მკვეთრად იღებს უკან, რათა მოწინააღმდეგეს იგი მოაწყვიტოს. კონფლიქტი აქამდე თუ მივიდა მისი დასრულებისას უკვე აშკარად დგინდება გამარჯვებულიცა და დამარცხებულიც. ნაკლებად სავარაუდოა, რომ წაგებული გადარჩეს. ან ცოცხალი თუ დარჩა მოგებულის დაკავებულ ტერიტორიას არ გაეცალოს, რადგან ეს უკანასკნელი უკვე მის მოსისხლე მტრად იქცევა. შეტაკების წაგების შემდეგ ლობსტერი რაოდენ აგრესიულიც უნდა ყოფილიყო, ბრძოლის გაგრძელების სურვილს კარგავს. სხვასთან შებმაც აღარ მოუნდება. ადრე დამარცხებულიც რომ ყავდეს წაგებული კიბორჩხალა ზოგჯერ რამდენიმე დღითაც მთელ თავდაჯერებულობას კარგავს. ხანდახან წაგებას შეიძლება ბევრად მძიმე შედეგები მოყვეს. თუ გამარჯვებული ლობსტერი სასტიკად დამარცხდა, მისი ტვინი პრაქტიკულად იშლება. შემდეგ თავისთვის ახალ, დაქვემდებარებულის მდგომარეობის შესაფერის ტვინს განივითარებს, რომელიც მისი ახალი, უფრო დაბალი პოზიციისთვის ბევრად შესაფერისია. მისი თანდაყოლილი ტვინი მეფიდან კარის მასხარად ქცევა სხვაგვარად უბრალოდ ვერ გაუმკლავდება. ასეთ დროს მსგავსი სიტუაციიდან ერთადერთი გამოსავალი ნგრევა და ყველაფრის ხელახლა აშენებაა. შეიძლება ყველამ, ვინც კი ოდესმე სიყვარულში ან თუნდაც კარიერულ ფრონტზე მტკივნეულად დამარცხდა, ამ ერთ დროს წარმატებულ კიბოსებთან მსგავსებაც იგრძნოს. გამარჯვებისა და დამარცხების ნეიროქიმია. დამარცხებული ლობსტერის ტვინის ქიმიური შემადგენლობა გამარჯვებულისგან მნიშვნელოვნად განსხვავდება. ეს თითოეული სხეულის მდგომარეობაზეც კი აისახება. თავდაჯერებულია თუ არა კიბოსებთა ოჯახის წარმომადგენელი, ორი ქიმიკატის,
სეროტონინისა და ოქტოპამინის თანაფარდობაზე არის დამოკიდებული. ეს ნივთიერებები თავის ტვინის ნეირონებს შორის კავშირ ურთიერთობას არეგულირებენ. გამარჯვება. პირველს მეორესთან შედარებით ზრდის. ლობსტერი, რომელსაც სეროტონინის მაღალი, ხოლო ოქტოპამინის დაბალი მაჩვენებელი აქვს, ზედმეტად თავდაჯერებული და საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენის მქონე, გაბღინძილი მოლუსკია, რომელიც სიძნელეების წინაშე ნაკლებად იხევს უკან. ეს იმიტომ ხდება, რომ სეროტონინი მაღალი სულისკვეთების შენარჩუნებას უწყობს ხელს. მოქნილ ლობსტერს გრძელი კიდურები აქვს და ისეთივე დიდი და საშიშია, როგორიც კლინტ ისტვუდი იტალიურ ვესტერნში. თუ კი ორთა ბრძოლაში ახლა დამარცხებულ კიბორჩხალას სეროტონინს მივცემთ, იგი კვლავ წამოიჭიმება და შესაძლოა გამარჯვებულებსაც შეუტიოს. უფრო დიდხანს და მეტი დაჟინებითაც იბრძოლოს. მედიკამენტებს, რომლებიც დეპრესიით დაავადებულებს ენიშნებათ, სეროტონინის უკუქცევის შერჩევითი შემკავებლის, ანუ იგივე ქიმიური და ქცევითი ეფექტი აქვს. დედამიწაზე სიცოცხლის ევოლუციის უწყვეტობის ერთ-ერთი ყველაზე ნათელი ილუსტრაცია ვფიქრობ, რომ პროზაკია. წამალი, რომელიც განწყობას ლობსტერებსაც კი უუმჯობესებს. გამარჯვებულ სეროტონინის მაღალი და ოქტოპამინის დაბალი მაჩვენებლები აქვს. საპირისპირო ნეიროქიმიური კონფიგურაცია ოქტოპამინის მაღალი, ხოლო სეროტონინის დაბალი დონე დამარცხებული იერის მქონე, მოკუნტულ, მილეულ, დათრგუნულ ლობსტერს ახასიათებს, ზღვის ზურგს უკან რომ იმალება. ასეთები დიდი ალბათობით ქუჩის კუთხეებში ტრიალებენ და უსიამოვნების პირველი ნიშნების გაჩენისთანავე სადღაც უკვალოდ ქრებიან. სეროტონინი და ოქტოპამინი კუდის მოძრაობასაც არეგულირებს, რომლის გამოყენებითაც ყველა ლობსტერს შეუძლია, როდესაც გაქცევა სჭირდება სწრაფად დაიხიოს უკან. დამარცხებულ კიბორჩხალაში ამ რეფლექსის გამოწვევას ბევრი არც არაფერი სჭირდება. ამგვარი ქცევის გამოძახილი შიშის გამძაფრებული რეფლექსიის მქონე ჯარისკაცებში და ასევე პოსტტრაუმული სტრესის მქონე, ცემის ან დასჯის შემდეგ ბავშვებში შეიმჩნევა. არათანაბარი განაწილების პრინციპი. როდესაც დამარცხებული ლობსტერი სიმამაცეს მოიკრებს და ბრძოლას გაბედავს, სტატისტიკურად მის წინა შეტაკებათა შედეგების გათვალისწინებით, ალბათობა იმისა, რომ კვლავაც დამარცხდება მოსალოდნელზე გაცილებით დიდია. შესაბამისად, მისი მეტოქე, რომელმაც წინა ორთაბრძოლა მოიგო, სავარაუდოდ კვლავ გაიმარჯვებს. ლობსტერების სამყაროში ისევე, როგორც ადამიანთა საზოგადოებაში, ის პრინციპი მოქმედებს, რომლის მიხედვითაც ყველაფერი მხოლოდ გამარჯვებულებს ეკუთვნით. ზედა ფენას, რომელიც საზოგადოების 1% შეადგენს, იმდენივე ფული აქვს, რამდენიც ქვედა 50%-ს და ყველაზე მდიდარ 85 ადამიანს იმდენივე ქონება აქვს, რამდენიც დანარჩენ 3.5 მილიარდს. უთანასწორო განაწილების ხისტი პრინციპი მხოლოდ ფინანსების სფეროთი როდი შემოიფარგლება. იგი ყველგან აქტუალურია, სადაც საქმეში შემოქმედებითობის გამოვლენაა საჭირო. სამეცნიერო პუბლიკაციების უმეტესობა მეცნიერთა მომცრო ჯგუფს ეკუთვნის. თითქმის მთელ კომერციულ მუსიკას მუსიკოსების მხოლოდ მცირედი ნაწილი წერს. წიგნებს მხოლოდ რამოდენიმე ავტორი თუ ყიდის. აშშ-ში ყოველწლიურად 1.5 მილიონი წიგნის რეალიზაცია ხდება და აქედან სულ რაღაც 5 ასეული დასახელების თუ იყიდება 100,000 ეგზემპლარზე მეტი. იგივე ხდება კლასიკური მუსიკის სფეროშიც. თითქმის ყველა ის კომპოზიცია, რომელსაც თანამედროვე ორკესტრები ასრულებენ 4 კომპოზიტორის, ბახის, ბეთჰოვენის, მოცარტისა და ჩაიკოვსკის დაწერილია. სხვათა შორის ბახი იმდენად ნაყოფიერად მუშაობდა, რომ მისი შექმნილი პარტიტურების ხელით გადაწერა საწლეულების შრომა დასჭირდა და დღესდღეობით მისი დანატოვარი საოცარი მემკვიდრეობის მხოლოდ მცირე ნაწილს თუ უკრავენ. იგივე ეხება ჰიპერდომინანტ კომპოზიტორთა ჯგუფის დანარჩენ 3 წევრსაც. მათი ნაწარმოებებიდან მხოლოდ რამდენიმე თუა ფართო საზოგადოებისთვის ცნობილი. ამგვარად მუსიკის მცირე ნაწილი, რომელიც იმ რამდენიმე კომპოზიტორს აქვს დაწერილი, ვისაც ოდესმე რაიმე შეუქმნია, კლასიკური მუსიკის თითქმის ყველა იმ კომპოზიციას მოიცავს, რომელიც მთელ სამყაროში ყველა მიცის და ყველას უყვარს.
ამ პრინციპს ზოგჯერ პრაისის კანონს უწოდებენ. სახელი მკვლევარ დერეკ ჯ დე სოლა პრაისის პატივსაცემად ეწოდა. ადამიანის, რომელმაც ის 1963 წელს აღმოაჩინა. მისი მოდელირება დაახლოებით ლათინური ელის ფორმის დიაგრამის მიხედვით შეიძლება, რომლის ვერტიკალურ ღერძზე ხალხის რაოდენობა, ხოლო ჰორიზონტალურზე პროდუქტიულობის ან და რესურსების მაჩვენებელი იქნება გამოსახული. იტალიელმა ერუდიტმა ვილფერდო პარეტომ 1858-1923 წლებში მე-20 საუკუნის დასაწყისში აღნიშნა, რომ ამ პრინციპის გამოყენება დოვლათის განაწილებისთვის შეიძლებოდა. სახელმწიფო მმართველობის ფორმისა და მიუხედავად, იგი ყველა შესწავლილ საზოგადოებას ერგება. ასევე ვრცელდება ქალაქების მოსახლეობაზე. დედამიწის მცხოვრებთა უმრავლესობა ძირითადად შეზღუდული რაოდენობის ქალაქებშია განაწილებული. ციური სხეულების მასაზე, მატერიას მათი მხოლოდ მცირე რეალობა შეიცავს და ენაში სიტყვების სიხშირეზეც ადამიანები ურთიერთობისას შემთხვევათა 90%-ში სიტყვათა მარაგიდან მაქსიმუმ 500-ს ვიყენებთ. ზოგჯერ მას მათეს პრინციპის სახელითაც მოიხსენიებენ. მათე 25-29. ეს ალბათ ყველაზე მკაცრი განცხადებიდან გამომდინარეობს, რომელიც კი ოდესმე იესო ქრისტეს სახელთან დაუკავშირებიათ, რადგან ყველა მქონეს მიეცემა და მიემატება, ხოლო არ მქონეს წაერთმევა ისიც, რაც აქვს. მაშინ, როცა თქვენი მცნებები კიბორჩხალისებრთა ოჯახის წარმომადგენლებზეც ვრცელდება, ეჭვი იმაში, რომ ჭეშმარიტად ზეღვთის ახართ ვეღარავის შეეპარება. მოდი ჩვენს ჭირველ მოლუსკებს დაუბრუნდეთ. ერთმანეთის შესაფასებლად და იმის გასაგებად, თუ ვისთან შეიძლება ბრძოლა ან გზიდან ვის უნდა ჩამოეცალონ და უმჯობესია დაუთმონ, ლობსტერებს ბევრი დრო არ სჭირდებათ. როგორც კი ამას მიხვდებიან, მათ შორის სტაბილური იერარქია ყალიბდება. გამარჯვებულისთვის საკმარისია ულვაში მუქარით აათამაშოს და მისი ყოფილი მოწინააღმდეგე ისე სწრაფად გაქრება, მისგან მტვრის ღრუბელიც არ დარჩება. სუსტი ლობსტერი ბრძოლას შეწყვეტს. დაბალ სტატუსს თვინიერად შეეგუება და ეცდება კიდურები შეინარჩუნოს. აი გამარჯვებული კი პირიქით. საუკეთესო თავშესაფერს დაიკავებს, კარგად დაისვენებს და საუკეთესო საკვებსაც მიირთმევს, ყოველ მხრივ ეცდება, რომ საკუთარ ტერიტორიაზე თავისი უპირატესობა განამტკიცოს. დაკნინებულ ლობსტერებს თავის თავშესაფერს ღამითაც კი არ გააკარებს. გარეთ მხოლოდ იმიტომ გამოყრის, რომ შეახსენოს, ვინ არის მათი ბატონი. ყველა გოგო. მდედრი ლობსტერები, რომლებიც როცა არსებობის დედობრივ ეტაპზე გადადიან, ტერიტორიისთვის ასევე გააფთრებით იბრძვიან. საუკეთესო მამრს, რომელიც მათ მიიზიდავთ, უშეცდომოდ ირჩევენ. ეს ჩემი აზრით შესანიშნავი სტრატეგიაა. მას სხვადასხვა სახეობის დედრობითი სქესის წარმომადგენლები, მათ შორის ადამიანებიც იყენებენ. ნაცვლად იმისა, რომ საუკეთესო მამაკაცის გამოსავლენად რთული გათვლები თავად აწარმოონ, ქალები ამ პრობლემას თვით იერარქიის წარმოქმნილი მექანიკური მანიპულაციების გამოყენებით წყვეტენ. ისინი მამრებს საშუალებას აძლევენ, რომ ერთმანეთს შეებრძოლონ და მიჯნურად გამარჯვებულს ირჩევენ. ანალოგიური რამ ხდება საფონდო ბირჟაზეც, სადაც ნებისმიერი კონკრეტული საწარმოს ღირებულება კონკურენციით განისაზღვრება. როდესაც მდედრი ლობსტერები მზად არიან, რომ ჯავშანი მოიცილონ და ცოტათი მოლბნენ, შეწყვილებითა და პარტნიორის ძიებით ინტერესდებიან. ისინი აღზევებული ლობსტერის გარშემო იწყებენ ტრიალს, მის საცდუნებლად ირგვლივ მიმზიდველ სურნელებას და აფროდიზიაკებს აფრქვევენ. მამრ კიბორჩხალას ხომ პოპულარობა აგრესიულმა ქცევამ მოუტანა. ამიტომ მისგან გამარჯვებულისთვის დამახასიათებელი მხურვალე რეაქციაა მოსალოდნელი. ამასთანავე ის ტანადი, ჯანმრთელი და ძლიერია. ბრძოლიდან შეჯვარებისკენ მისი ყურადღების გადატანა ადვილი ნამდვილად არ იქნება. მაგრამ თუ საკმარისად არის მოხიბლული, ქალს სხვაგვარად მოექცევა. ეს ყველა დროის ყველაზე სწრაფად გაყიდვადი წიგნის,
გრეის 50 ელფერისა და არქეტიპული მარადიული რომანის, ზეთუნახავისა და უჩხულის სიუჟეტის ლობსტერული ვერსია. იმავე ქცევის ნიმუშია, რომელიც მუდმივად გვხვდება სექსუალურ ლიტერატურულ ფანტაზიებში, რომლებიც ქალებში ისევე პოპულარულია, როგორც მამაკაცებში შიშველი ქალების გამომწვევი ფოტოები. ამასთანავე აღსანიშნავია, რომ დიდი ფიზიკური ძალა მაინც არ არის გრძელვადიანი ბატონობის მყარი და საიმედო საფუძველი. რისი დამტკიცებაც ჰოლანდიელმა პრიმატოლოგმა ფრანს დე ვაელამ ბევრი დროისა და ძალისხმევის დახარჯვით შეძლო. შიმპანზეთა ჯგუფებში, რომლებიც მან შეისწავლა მამრებს, რომლებიც ხანგრძლივი დროით ინარჩუნებდნენ წარმატებას, ფიზიკური უპირატესობა სხვა, უფრო დახვეწილი მეთოდებით უნდა გაემყარებინათ. ბოლოს და ბოლოს ყველაზე მკაცრი და ულმობელი შიმპანზე შეიძლება დაამარცხოს ტანით მასზე სამჯერ მომცრო ორმა მოწინააღმდეგემ. შესაბამისად, მაღალ პოზიციას ყველაზე მეთხას ის შიმპანზე ინარჩუნებდა, რომელიც ჯგუფის სხვა, უფრო დაბალი სტატუსის მქონე წევრებთან ურთიერთსასარგებლო კავშირებს ამყარებდა და მდედრებსა და მათ ნაშიერებს ეზრუნავდა. პირფერობის ხრიკი, რომელსაც დღეს პოლიტიკოსები მიმართავენ, მილიონი წლისაა. მაგრამ ლობსტერები შედარებით პრიმიტიულები არიან და მზეთუნახავისა და ურჩხული სცენარის ელემენტების გამოყენებაც ყოფნით. უკვე მას შემდეგ, რაც ურჩხული წარმატებით მოიხიბლება, იღბლიანი მდედრი ლობსტერი ჯავშანს იშორებს და მამრის წინაშე, სარისკოდ ნაზი, დაუცველი და შესაწყვილებლად მზადმყოფი წარმოდგება. შესაფერის დროს მოსიყვარულე პარტნიორად ქცეული მამრის საკუთარ სპერმას შესაბამის რეზერვუარში ათავსებს. ამის შემდეგ მდედრი ახლომახლო რჩება და რამდენიმე კვირის განმავლობაში ძლიერდება. არც ეს ფენომენია ადამიანთა მოდგმისთვის მთლად უცხო. როდესაც შეუძლია, განაყოფიერებული თავის მუდმივ საცხოვრებელს უბრუნდება. შემდეგ სხვა ეცდება იმავეს გამეორებას და ასე შემდეგ. წელგამართული და თავდაჯერებული მამრი არა მხოლოდ საუკეთესო საცხოვრებელსა და სანადირო ადგილებზე იოლ წვდომას იღებს, არამედ ყველა გოგოსაც ისაკუთრებს. მამრი ლობსტერი თუ ხართ, თქვენთვის წარმატება პოტენციურად უფრო ღირებულია. რატომ არის ეს ყველაფერი ჩვენთვის ესოდენ აქტუალური? დაუჯერებლად ბევრი მიზეზის გამო. აშკარად სასაცილოს გამოკლებით. უპირველეს ყოვლისა ვიცით, რომ ლობსტერები ამა თუ იმ ფორმით დაახლოებით 350 მილიონ წელზე მეტია, რაც არსებობენ. ეს მართლაც რომ ხანგრძლივი დროა. 65 მილიონი წლის წინ დინოზავრები ცოცხლები იყვნენ. ის დრო ჩვენთვის წარმოუდგენლად შორეული წარსულია. ლობსტერებისთვის დინოზავრები ნუვორიშები იყვნენ, რომლებიც დროის უწყვეტ მდინარებაში წამიერად გამოჩნდნენ და სწრაფადვე გაქრდნენ. ეს ნიშნავს, რომ ძალაუფლების იერარქიაში ფაქტობრივად მუდმივად ახასიათებს იმ გარემოს, რომელსაც ცხოვრების თითქმის ყველა რთული ფორმა მოერგო. მილიარდი წლის მესამედით ადრე, ტვინი და ნერვული სისტემა შედარებით უფრო მარტივად იყო მოწყობილი. მიუხედავად ამისა, უკვე არსებობდა სტატუსისა და საზოგადოების შესახებ ინფორმაციის გადასამუშავებლად საჭირო სტრუქტურა თუ ნეიროქიმია. ამ ფაქტის მნიშვნელობა შეუფასებელია. ბუნების არსი. ის, რომ ევოლუცია კონსერვატიულია, მარტივი ბიოლოგიური ჭეშმარიტებაა. როცა რაღაც ვითარდება, გარდაქმნა ბუნების არსებულ ქმნილებას უნდა ეყრდნობოდეს. შეიძლება ახალი ფუნქციები შეიქმნას, ან ძველმა განიცადოს ცვლილება, მაგრამ ძირითადად ყველაფერი როგორც იყო, ისევ ისე რჩება. სწორედ ეს არის იმის მიზეზი, თუ რატომ ჰგავს ერთმანეთს ჩონჩხის სტრუქტურით ასე საოცრად ღამურას ფრთების, ადამიანების ხელებისა და ვეშაპის ფარფლების ფორმა. ძვლებიც კი ერთი და იმავე რაოდენობის აქვთ. ევოლუციამ ფიზიოლოგიის ძირითადი საფუძვლები დიდი ხნის წინ შექმნა. ახლა ევოლუცია უმეტესწილად ცვალებადობის და ბუნებრივი გადარჩევის გზით ხდება. ვიბრაცია მრავალი მიზეზის, მათ შორის მარტივად რომ ვთქვათ, გენების აღრევისა და შემთხვევითი მუტაციის გამო არსებობს.
სწორად ამიტომ სახეობებში ინდივიდები ერთმანეთისგან განსხვავდებიან. დროთა განმავლობაში ბუნება მათგან ზოგიერთს ირჩევს. ითვლება, რომ ეს თეორია საუკუნეების მანძილზე სიცოცხლის ფორმების მუდმივ ცვალებადობას კარგად ხსნის. მაგრამ ზედაპირული განსჯის მიღმა დამალული მნიშვნელოვანი კითხვები და რა არის ბუნებრივ გადარჩევაში ბუნების როლი? როგორ გარემოსერგებიან ცხოველები? მაინც გვიჩნდება. გარე სამყაროსა და ბუნების შესახებ არაერთ ვარაუდს გამოვთქვამთ და ამას შესაძლოა თავისი შედეგები მოყვება. მარკ ტვენმა თქვა, რომ პრობლემა რამის უცოდინრობაში კი არ არის, საკუთარი ცოდნის არასწორად შეფასებაშია. ადვილად დასაშვებია, რომ ბუნება მისი არსით რაღაც გაგებით სტატიკურია, მაგრამ ასე ნამდვილად არ არის. ყოველ შემთხვევაში საქმე ასე მარტივად როდია. ერთდროულად სტატიკურიცაა და დინამიკურიც. გარემო ბუნება, რომელიც სელექციას ადგენს თავისთავად იცვლება. ამ იდეას საუცხოოდ ასახავს ცნობილი დაოსური სიმბოლოები ინი და იანი. დაოსისტების გაგებით ყოფა ორი ურთიერთსაპირისპირო პრინციპისგან შემდგარი რეალობაა, რომელიც ხშირად განიმარტება როგორც მდედრობითი და მამრობითი, ან უფრო მარტივად ქალური და მამაკაცური საწყისი. თუმცა უფრო ზუსტი გაგებით ინი და იანი, ქაოსი და წესრიგია. დაოსური სიმბოლო ორი გველისგან შემდგარი წრეა, რომელთაგან თითოეულს თავი მეორის კუდისკენ აქვს მიქცეული. შავ გველს, რომელიც ქაოსის სიმბოლოა, თავზე თეთრი წერტილი აქვს დასმული, ხოლო წესრიგის სიმბოლოს თეთრ გველს შავი. საქმე ისაა, რომ ქაოსი და წესრიგი ურთიერთ შენაცვლებადია და ამავდროულად მარადიულ კავშირშია. არაფერია ისეთი ურყევი, რომ ვერ შეიცვალოს. მზესაც კი აქვს თავისი არასტაბილურობის პერიოდი. ანალოგიურად არაფერია იმდენად ცვალებადი, რომ მისი კონსტანტირება არ შეიძლებოდეს. ყოველი რევოლუცია ახალ წესრიგს ქმნის. ნებისმიერი სიკვდილი ამავდროულად მეტამორფოზაცაა. ბუნების სრულებით სტატიკურად ჩათვლა მისი არსის ჩაწვდომის ცდელობისას მნიშვნელოვან შეცდომებს გვაშვებინებს. ბუნება სელექციონერია. რჩეულების არსებობის იდეა თავის თავადობის პრინციპში ფარულადაა ნაგულისხმევი. სწორედ შესაბამისობაა ბუნებრივი გადარჩევისას გადამწყვეტი ფაქტორი. უხეშად რომ ვთქვათ, იმის ალბათობაა, რომ პროცესში შერჩეული ორგანიზმი შთამომავლობას დატოვებს. ანუ დროთა განმავლობაში გენებს მემკვიდრეობით ვინმეს გადასცემს. ეს გარემოს მოთხოვნილებებისადმი ნარჩევი ორგანიზმის შესატყვისობას ნიშნავს. თუ ამ მოთხოვნას სტატიკურად, ხოლო ბუნებას მარადიულად და უცვლელად ჩავთვლით, შეიძლება ითქვას, რომ ევოლუცია წარმატებული გაუმჯობესებების გაუთავებელი სერიაა. ხოლო თავსებადობა შეიძლება დროთა განმავლობაში კიდევ უფრო ზუსტად განისაზღვროს. ადამიანით დაგვირგვინებული ევოლუციური პროგრესიის ჯერ კიდევ გავლენიანი ვიქტორული იდეა ბუნებაში ამ მოდელის არსებობის ნაწილობრივი შედეგია. იგი მცდარ წარმოდგენას ბადებს იმის შესახებ, რომ ბუნებრივ შერჩევას რაიმე ფიქსირებული მიმართულება, გარემოს ნორმებთან თავსებადობის ზრდა აქვს. გადარჩევისას ბუნება ყოველ შემთხვევაში მარტივი გაგებით, სტატიკური არაა. ყოველთვის განსხვავებული და მუსიკალური ნაწარმოებივით მრავალფეროვანია, რაც ნაწილობრივ მაინც ხსნის იმას, თუ რატომ აქვს მუსიკას ჩვენთვის ესოდენ ღრმა მნიშვნელობა. როდესაც რაიმე სახეობის არსებობის ხელშემწყობი გარემო გარდაიქმნება, ის მახასიათებლებიც იცვლება, რომლებიც მის წარმომადგენელს წარმატებულად გადარჩენასა და გამრავლებაში ეხმარებიან. ამრიგად ბუნებრივი გადარჩევის თეორია არ გულისხმობს იმას, რომ ცოცხალი არსებები სამყაროს წინასწარ განსაზღვრულ შაბლონს უნდა მოერგონ. ისინი ბუნებასთან სასიკვდილო ფერხულში უფრო არიან ჩაბმულები. როგორც წითელი დედოფალი საოცრებათა სამყაროში მოხვედრილ ალისას ეუბნება. ჩემს სამეფოში, მხოლოდ იმისთვის, რომ ისევ იმ ადგილას დარჩეთ, რაც შეიძლება სწრაფად უნდა იმოძრაოთ.
კარგადაც რომ იყოს მოწყობილი, ერთი ადგილის ტკეპნით ვერავინ გაიმარჯვებს. ბუნება სრულიად დინამიკურიც არ არის. ზოგი რამ სწრაფად ცვალებადია, მაგრამ ყოველთვის რაღაც ნაკლებად ცვლადთან არის ერთ მთლიანობაში. მუსიკა ამას კარგად ასახავს. ფოთლები ხეებზე, ხეები ტყეებზე, ამინდიკი კლიმატზე უფრო სწრაფად იცვლება. ასე რომ ყოფილიყო ევოლუციური კონსერვატიზმი არაეფექტური იქნებოდა და მხრებისა და ხელების ძირითადი მორფოლოგია ისევე სწრაფად იქნებოდა შესაძლებელი როგორც მხრის ძვლების სიგრძე და თითების ფუნქცია. ეს წესრიგის უმაღლეს ფორმაში დამალული ქაოსია. აღსანიშნავია, რომ წესრიგის ჭეშმარიტი ფორმა უცვლელია და საერთოდაც არ არის აუცილებელი შესამჩნევი იყოს. ფოთოლს თუ დააკვირდებით, შეიძლება ხევერდს დაინახოთ. ხეს თუ მიაშტერდებით, ტყე გამოგრჩებათ. ზოგიერთი რამ, რაც ყველაზე რეალურია, მაგალითად მუდმივი დომინირების იერარქია, სულაც უხილავია. ბუნების რომანტიზაცია ჩვენი კიდევ ერთი შეცდომაა. ცხელი და მტრიანი ბეტონით გარშემორტყმული თანამედროვე მდიდარი ხალხი მას ფრანგი იმპრესიონისტების დახატულ ხელშეუხებელ სამოთხედ წარმოიდგენს. კიდევ უფრო იდეალისტი ეკოაქტივისტების თვალში კაცობრიობის მიერ აოხრებისა და განადგურების გარეშე ბუნება ჰარმონიული და დაბალანსებული სრულყოფილებაა. ჩვენ და სამწუხაროდ გარემოს ნაწილია სპილოს მაგვარი არსებაც და წყლის ჭიაც. ამაზე ლაპარაკიც არ მინდა. მოსკიტები, მალარიის კოღოები და შიმშილობის გამომწვევი გვალვები. აგრეთვე ისეთი დაავადებები, როგორებიცაა შიცი და შავი ჭირი. დედაბუნების ეს მხარე სულაც არ გვეჩვენება საოცნებად, თუმცა ისეთივე რეალურია, როგორიც სამოთხის პეიზაჟები. სწორედ რომ ასეთი ფენომენების გამო ვცდილობთ გარემოს შევცვალოთ, ბავშვები დავიცვათ, ქალაქები და სატრანსპორტო სისტემები ვაშენოთ, საკვები ვამრავლოთ და გავძლიერდეთ. ბუნება ჩვენი განადგურების სურვილით ასე რომ არ იყოს შეპყრობილი, მისი ნაკარნახევი წესებითა და განკარგულებებით ჰარმონიულად ცხოვრება უფრო ადვილი იქნებოდა. მესამე, ცდარ შეხედულებასაც მივადექით. თითქოს ბუნება მასაში აღმოცენებული კულტურული კონსტრუქციებისგან მკაცრად არის განცალკევებული. ყოფიერებასა და ქაოსში გაბატონებული წესრიგი მით უფრო ბუნებრივია, რაც მეტხანს გასტანს. ეს იქიდან გამომდინარეა, რომ გადარჩევას ბუნება ახდენს. რაც უფრო დიდხანს არსებობდა გარკვეული ფიზიკური, ბიოლოგიური, სოციალური თუ კულტურული მახასიათებელი, ბუნებას მის ასარჩევად და მისი სიცოცხლის შესაქმნელად მეტი დრო ექნება. დარვინის გადმოსახედით სტაბილურობა და უწყვეტობა ყველაზე მნიშვნელოვანია. ბატონობის იერარქია, სოციალური იქნება იგი თუ კულტურული, რეალურად უკვე 9 მილიარდი წელია უცვლელად არსებობს. დომინირების იერარქია არც კაპიტალიზმია და არც სხვათა შორის არც კომუნიზმი. არც სამხედრო სამრეწველო კომპლექსი და არც პატრიარქატი. ყოველ შემთხვევაში ამ სიტყვათა ყველაზე გავრცელებული გაგებით ადამიანის ქმნილებაც არ არის. ფიქრობ ეს ბუნების ხანმოკლე გამოვლინებებს მიწერილი მარადიული სახე და მისი არსებობის უცვლელი შედეგია. ჩვენ დაუოკებელნი ცხოვრების დასაბამიდან ვარსებობთ. დომინირების იერარქიაში დიდი ხანია გარეულნი ვართ. საკუთარი პოზიციისთვის კანის, ხელების, ფილტვებისა და ძვლების განვითარებამდე გვიბრძოლია. ჩვენ სამყაროში ცოტა რამ თუ იქნება კულტურაზე ბუნებრივი. ბატონობის იერარქია ხეებზე ძველია. ტვინის ის ნაწილი, რომელიც დომინირების იერარქიაში ჩვენს პოზიციას ადევნებს თვალყურს, უხსოვარი დროიდან გვაქვს და უმნიშვნელოვანესია. ეს კონტროლის სისტემაა, რომელიც ჩვენს მსოფლ მხედველობას, ღირებულებებსა თუ ემოციებს, აზრებსა თუ ქმედებებს განსაზღვრავს. ჩვენი არსებობის ცნობიერ თუ არაცნობიერ მხარეზე ძლიერ გავლენასაც ახდენს. სწორედ ამიტომ, როდესაც მარცხდებით,
ისე ვიქცევით, როგორც ორთაბრძოლა წაგებული ლობსტერები. მხრებ ჩამოყრილები მიწას ვენარცხებით. საფრთხეს, ტკივილს, შფოთვასა და უძლურებასაც განვიცდით. თუ არაფერი იცვლება, ქრონიკული დეპრესია გვემართება. მსგავს მდგომარეობაში ჩავარდნილები ისე ვეღარ ვიბრძვით, როგორც ამას ჩვენგან ცხოვრება მოითხოვს და უფრო ძლიერი მჩაგვრელებისთვის ადგილს ამიზნეებად ვიქცევით. გასაკვირია, რომ ლობსტერებთან მხოლოდ და მხოლოდ ქცევითი თუ ემპირიული მსგავსება არ გვაკავშირებს. ნეიროქიმიაც ძირითადად ერთნაირი გვაქვს. მოდი სეროტონინი განვიხილოთ. ქიმიური ნივთიერება, რომელიც ლობსტერებს საჭიროების შემთხვევაში საკუთარი პოზიციის დაცვაში ან გაქცევაში ეხმარება. იერარქიულად დაბლამდგომი კიბორჩხალები შედარებით მცირედი რაოდენობის სეროტონინს გამოიმუშავებენ. იგივე ხდება ადამიანების შემთხვევაშიც. და ეს რაოდენობა ყოველი დამარცხების თუ წარუმატებლობის განცდის შემდეგ სულ უფრო იკლებს. სეროტონინის დაბალი დონე ნაკლები თავდაჯერებულობის ქონას ნიშნავს. ამ დროს სტრესზე ბევრად უფრო მძაფრი რეაგირება არის მოსალოდნელი და ექსტრემალური სიტუაციებისთვის ფიზიკური მზადყოფნა ორგანიზმს უფრო ძვირი უჯდება. დომინირების იერარქიის ბოლო რიგებში ყოფნისას ნებისმიერ დროს ნებისმიერი რამ შეიძლება მოხდეს და ნაკლებად სავარაუდოა, რომ ეს კარგი იყოს. სეროტონინის დაბალი დონე როგორც ადამიანებში, ასევე კიბოსნაირებში ნაკლებ ბედნიერებას, ტკივილის და შფოთვის ბევრად მძაფრ განცდას და სიცოცხლის უფრო ნაკლებ ხანგრძლივობას ნიშნავს. ისინი, ვისაც დომინანტურ იერარქიაში მაღალი ადგილი უკავიათ და მეტ სეროტონინს გამოყოფენ, სხვებთან შედარებით იშვიათად ავადმყოფობენ. ნაკლებად უბედურები არიან და მაშინაც, როცა ისეთი ფაქტორები, როგორიც შემოსავალი ან საკვების რაოდენობა, იგივე რჩება, უფრო დიდხანს ცოცხლობენ. ამ გარემოებების მნიშვნელობის გადაჭარბებით შეფასება გაგვიჭირდება. ფსკერი და მწვერვალი. თქვენი გონების სიღრმეებში, ფარულ კუთხე კუნჭულში, ფიქრებსა და გრძნობებს მიღმა. ენით გამოუთქმელი პირველყოფილი სენსორი დგას, რომელიც გაფაციცებით აკონტროლებს 1-დან 10-მდე სკალაზე საზოგადოებაში ზუსტად რა პოზიცია გიკავიათ. თუ ნომერი პირველი ხართ და საუკეთესო სტატუსი გაქვთ მონიჭებული, ეს თქვენთვის უზარმაზარ წარმატებას ნიშნავს. მამაკაცად ყოფნა ყველაზე კარგ საცხოვრებელ ადგილებსა და უმაღლესი ხარისხის საკვებზე უპირატეს წვდომას ნიშნავს. ხალხი თქვენთვის სამსახურის გაწევაში ერთმანეთს ეცილება. რომანტიული თუ სექსუალური ხასიათის ურთიერთობების შეუზღუდავი შესაძლებლობებიც გაქვთ. წარმატებული ლობსტერი ხართ, რომლის ყურადღების მიპყრობასაც ყველაზე სასურველი მდედრები ცდილობენ. ქალი თუ ბრძანდებით, ბევრი საუკეთესო, მაღალი, ძლიერი, შემოქმედი, ერთგული, პატიოსანი და გულუხვი თაყვანისმცემელი გეყოლებათ. და ისევე როგორც გავსი სტატუსის მქონე მამაკაცი, დასაწყვილებელი ქალების იერარქიაში პოზიციის შესანარჩუნებლად იქნება, თუ გასაუმჯობესებლად, სასტიკად, უმოწყალოთაც იბრძოლებთ. ამისთვის ფიზიკურ ძალას ნაკლებად გამოიყენებთ, რადგანაც თქვენს განკარგულებაში არაერთი ეფექტური სიტყვიერი ხრიგი და სტრატეგიაა. მათ შორის ზოგიერთი მოწინააღმდეგის დამცირებისკენაა მიმართული. თქვენ კი რა თქმა უნდა მათი გამოყენების დიდო სტატი იქნებით. საპირისპიროდ დაბალი სტატუსის მქონეთა ათეულში საუკეთესოც რომ იყოთ, სულ ერთია, მამაკაცი თუ ქალი, საცხოვრებელი არ გეღირსებათ. ყოველ შემთხვევაში კარგ პირობებზე არც კი უნდა იოცნებოთ. როგორმე შიმშილს თუ გადაურჩით, კარგად მაინც ვერ გამოიკვებებით. კუჭი თუ არ გაგიხმათ, საძიძღარი საჭმელი გექნებათ. ყველა აღნიშნავს იმას, რომ თქვენი ფიზიკური და გონებრივი მდგომარეობა უკეთესი სიმედს იტოვებს. თქვენსავით სასოწარკვეთილების გარდა გარშემო მყოფებში მხოლოდ მინიმალურ რომანტიკულ ინტერესს თუ აღძრავთ. ავადმყოფობის მიმართ მეტად იქნებით მიდრეკილი, უფრო სწრაფად დაბერდებით და ახალგაზრდა მოკვდებით.
საერთოდაც ვინმეს თუ გაახსენდით, ცოტა ადამიანი გამოგიგლოვებთ. თქვენი მდგომარეობის შემსუბუქებაში ფულიც ვერ დაგეხმარებათ, რადგან მისი ჭკვიანურად გამოყენება არ გეცოდინებათ. ფულის სწორად ხარჯვა განსაკუთრებით, თუ იგი თქვენთვის უცხო ხილია, იოლი ნამდვილად არ არის. იგი ნარკოტიკებისა და ალკოჰოლის მოხმარებისკენ გიბიძგებთ და შემდეგ მათზე სახიფათოდ დამოკიდებულს გაგხდით. ეს თქვენთვის მით უფრო დამაკმაყოფილებელი იქნება, რაც უფრო დიდი ხნის განმავლობაში იყავით მანამდე სიამოვნებას მოკლებული. ფულის ქონა მტაცებლებისა და ფსიქოპათების სამიზნედაც გაქცევთ, რომლებსაც საზოგადოების ქვედა ფენის ექსპლუატაციის ხარჯზე წარმატების მიღწევა სურთ. იერარქიული ფსკერი ბნელი და საშინელი, ძალიან საშიში ადგილია. თქვენი ტვინისის პირველყოფილი ნაწილი, რომელიც დომინანტობის შეფასებაშია დახელოვნებული, აკვირდება, როგორ გეპყრობიან სხვები. მიღებული ინფორმაციის საფუძველზე თქვენს მნიშვნელობას განსაზღვრავს. შემდეგ გარკვეულ სტატუსს მოგანიჭებთ. თუ საკმარისად არ გაფასებენ, შიდა სენსორი სეროტონინზე წვდომას გიზღუდავთ. ეს თავის მხრივ ემოციების გამომწვევი გარემოების თუ მოვლენის მიმართ, განსაკუთრებით თუ იგი ნეგატიურია, ფსიქოლოგიურად თუ ფიზიკურად გაცილებით მგრძნობიარეს გხდით. მსგავსი რეაქცია თქვენივე ინტერესშია. საგანგებო სიტუაციებს ფსკერზე უფრო გადაეყრებით და გადარჩენისათვის მზად უნდა იყოთ. სამწუხაროდ მსგავსი ფიზიკური ჰიპერრეაგირება, მუდმივი შფოთვა, დიდ ძვირფას ენერგიას და უამრავ ფიზიკურ რესურსს მოითხოვს. სწორედ მსგავს რეაქციას ჰქვია სტრესი და არავითარ შემთხვევაში არაა მხოლოდ ან მეტწილად ფსიქოლოგიური. ის ცხოვრების შემაჭირვებელი გარემოებებით შექმნილი შეზღუდვების ანარეკლია. როდესაც ფსკერზე ხართ ჩასული, თქვენი ტვინის უძველესი სენსორი ფიქრობს, რომ გზაზე შენახვედრმა სულ მცირე გაუთვალისწინებელმა დაბრკოლებებმაც კი შეიძლება უარყოფითი მოვლენების მთელი ჯაჭვი გამოიწვიოს, რომელთან გამკლავებაც მარტოს მოგიწევთ, რადგან საჭირო მეგობრები სოციალური ცხოვრების პერიფერიულ ნაწილში იშვიათად გვხვდებიან. ამრიგად იმისთვის, რომ აწმყოში პანიკური მოქმედების შესაძლებლობისთვის იყოთ მზად იმ რესურსებს, რომლებიც შეგეძლოთ სამომავლოდ შეგენახათ, გამუდმებით მსხვერპლად გაიღებთ. როცა არ იცით რა იღონოთ, ყველაფრისთვის უნდა იყოთ მზად, რადგანაც არასოდეს გეცოდინებათ რა მოხდება. წარმოიდგინეთ, რომ ავტომანქანაში ზიხართ და გაზისა და სამუხრუჭე პედლებს ფეხს ერთდროულად ბოლომდე აჯერთ. ზედმეტი თუ მოგივათ, დაიღუპებით. კრიზისის დროს ხსენებულ სენსორს ისიც კი შეუძლია თქვენი იმუნური სისტემა დროებით გათიშოს და სამომავლო ჯანმრთელობის შესანარჩუნებლად საჭირო ენერგია და რესურსები აწმყოში არსებული პრობლემების მოგვარებას მოახმაროს. იმპულსურ ადამიანად გაქცევთ და თქვენც, როგორი უღირსი, სამარცხვინო ან უკანონოც უნდა იყოს, მოკლევადიანი სასიყვარულო ურთიერთობის ან სიამოვნების სხვაგვარად მიღების ნებისმიერ შესაძლებლობას გამოიყენებთ. მეტად იქნებით სიამოვნების მიღებისთვის სიცოცხლის გარისკვისკენ მიდრეკილი. საგანგებო სიტუაციების მზადყოფნისთვის ფიზიკური მოთხოვნილება ძალღონეს გაცლით. ამის საპირისპიროდ თუ მაღალი სტატუსი გაქვთ, თქვენი სენსორის ცივი, პრიმიტიული მექანიზმი გადაწყვეტს, რომ უსაფრთხო ნიშაში ხართ და ვინაიდან სოციალური მხარდაჭერა გაქვთ, შეგიძლიათ პროდუქტიული იყოთ. სენსორის განსაზღვრებით, ალბათობა იმისა, რომ როგორიღაც დაზარალდებით ძალზე მცირეა. იმდენად მცირე, რომ მისი საერთოდ უგულებელყოფად შეიძლება. თქვენთვის ცვლილება კატასტროფის ნაცვლად ახალი შესაძლებლობის გაჩენის მომასწავებელია. სეროტონინს უხვად გამოყოფთ, რაც თავდაჯერებულ, მშვიდ ადამიანად გაქცევთ. მხრებში გამართულით გახართ და მუდმივ სიფხიზლესაც აღარ ინარჩუნებთ, რადგან დაცული ხართ და ალბათ კარგი მომავალიც გელით. პერსპექტივაზე დაფიქრება და ხვალინდელი დღის დაგეგმვა ძლიერს.
ნამცეცებს აღარ ეძებთ, რადგან რეალურად ელით, რომ ბედი მომავალშიც გაგიღიმებთ. შეგიძლიათ მოთხოვნილებათ და დაკმაყოფილებაც დროებით გადადოთ, რადგან მათზე სამუდამოდ უარის თქმა არ მოგიწევთ და სანდო და პასუხისმგებლობის გრძნობით ახსავსე მოქალაქეთ ქცევის უფლება მისცეთ თავს. გაუმართაობა. ზოგჯერ თქვენი შიდა სენსორი შეიძლება წყობიდან გამოვიდეს. ძილისა და ჭამის შემდეგ ნებისმიერ მცირე დარღვევას შეუძლია მის გამართულ მოშაობას ხელი შეუშალოს. გაურკვევლობაში ყოფნა რევს. სხეულმა მთელი თავისი ნაწილებით ჰარმონიული ორკესტრივით უნდა იმუშაოს. მისი ფუნქციები აბსოლუტურად ყველა სისტემამ, ზუსტად და საჭირო დროს უნდა შეასრულოს. წინააღმდეგ შემთხვევაში ხმაური და ქაოსი დაიწყება. სწორედ ამიტომ გვჭირდება წესრიგი. სიცოცხლისთვის აუცილებელი მოქმედებები, რომლებსაც ყოველდღე ვიმეორებთ, ავტომატიზირებული უნდა იყოს. ისინი საიმედო, მყარად გამჯდარ ჩვევებში უნდა გადაიზარდოს, რომ ჩვენთვის რთული კი არა პირიქით, პროგნოზირებადი და მარტივი გახდეს. ეს ყველაზე მკაფიოდ მაინც მცირეწლოვანი ბავშვების მაგალითზე შეიძლება იქნას აღქმული, როდესაც კარგად ჩანს, თუ მათი ძილისა და კვების გრაფიკი სტაბილურია, ისინი ლაღები და ხალისიანები არიან, ხოლო როდესაც ასე არაა, ჭირვეულობენ და საძაგლად იქცევიან. სწორედ ამ მიზეზების გამო ჩემს პაციენტებს პირველ რიგში როგორც ძინავთ იმას ვეკითხები. იღვიძებენ თუ არა დილაობით ერთსა და იმავე დროს, მაშინ როდესაც სხვა ადამიანები დგებიან ხოლმე. თუ პასუხი უარყოფითია, დასაწყისისთვის მათ ამის გამოსწორებას ურჩევ. მნიშვნელობა არ აქვს დაწვებიან თუ არა ყოველდღე ერთსა და იმავე საათზე, მაგრამ დილაობით ერთსა და იმავე დროს გაღვიძება ნამდვილად აუცილებელია. შფოთვა და დეპრესია, თუ კი დაავადებულს არაპროგნოზირებადი ყოველდღიური წესი აქვს დამკვიდრებული, იოლად ვერ განიკურნება. უარყოფითი ემოციების მარეგულირებელი სისტემები დღეღამურ ციკლურ რიტმთან მჭიდრო კავშირშია. შემდეგ საუზმეზე ვეკითხები. ვურჩევ გაღვიძებიდან, რაც შეიძლება მალე მიიღონ პროტეინით მდიდარი საკვები, გამორიცხონ მარტივი ნახშირწყლები და შაქარი. ორგანიზმი მათ მეტისმეტად სწრაფად გადაამუშავებს და ეს სისხლში შაქრის დონის ავარდნასა და სწრაფადვე დაცემას გამოიწვევს. ფაქტია, რომ შფოთვისა და დეპრესიის მქონე პირები ძლიერ სტრესს ისედაც განიცდიან, განსაკუთრებით მაშინ, თუ კი მათი ცხოვრება დიდი ხანია კონტროლს აღარ ექვემდებარება. მსგავსი ადამიანების სხეულები რთულ, სტრესულ აქტივობასთან შეჭიდებისას ინსულინის ჰიპერსეკრეციისკენ არიან მიდრეკილნი. თუ მთელი ღამის ნაშიმშილები ცარიელ კუჭზე ეცდებიან მსგავსი სახის დავალებების შესრულებას, მათ სისხლში ჭარბი ინსულინი მთელ შაქარს თანთქავს. სწორედ ეს იწვევს ჰიპოგლიკემიას და დღის მანძილზე გარკვეულ ფსიქოფიზიოლოგიურ არასტაბილურობასაც. აღსანიშნავია, რომ შიდა სისტემების გადატვირთვა შემდეგ დაძინებამდე შეუძლებელია. ბევრი პაციენტი მყავს, რომელთა შფოთვა ქვეკლინიკურ დონეზე იმიტომ შემცირდა, რომ ჭამა და პროგნოზირებული გრაფიკით ძილი დაიწყეს. სენსორი სხვა ცუდმა ჩვევებმაც შეიძლება არიოს. ზოგჯერ ეს უბრალოდ ჩვენთვის გაუგებარი ბიოლოგიური მიზეზებით ხდება. სხვა დროს კი ჩვენივე ჩვევები აძლევს ჯაჭვური უკურეაქციის დაწყებას ბიძგს. მსგავსი ჯაჭვის შემადგენელი ნაწილებია: შემავალი სიგნალის დეტექტორი, გამაძლიერებელი და უკან გამომავალი სიგნალი. წარმოიდგინეთ, რომ დეტექტორი სიგნალს იღებს, მას აძლიერებს და შემდეგ ამ გაძლიერებული ფორმით უკან გადასცემს. ჯერჯერობით ყველაფერი გასაგებია, არა? პრობლემები მაშინ ჩნდება, როცა შემომავალი სიგნალის დეტექტორი გამომავალს დაიჭერს, გააძლიერებს და კვლავ გარეთ გამოუშვებს. მსგავსი გაძლიერების სულ რამდენიმე ეტაპით საკმარისია იმისთვის, რომ ყველაფერი ხელიდან წავიდეს.
ჩვენს უმრავლესობას ალბათ ერთხელ მაინც გამოუცდია კონცერტზე დინამიკების ჟღერადობა, როდესაც აუდიო სისტემა ყურის მომჭრელ ხმას გამოსცემს. ამ დროს მიკროფონი დინამიკს სიგნალს უგზავნის, რომელსაც იგი თავის მხრივ გადასცემს. ეს სიგნალი შეიძლება მიკროფონმა კვლავ მიიღოს და დინამიკთან ძალიან ახლოს თუ დგას, ანდა მეტისმეტად ხმამაღლაა მომართული. სისტემის გამოყენებით ისევ უკან გაუშვას. ხმა სწრაფად ძლიერდება, აუტანელი ხდება და თუ ეს ყველაფერი დიდხანს გაგრძელდა, შეიძლება დინამიკიც დააზიანოს. ასეთივე დესტრუქციული მოვლენების ჯაჭვი იკვრება ადამიანის ცხოვრებაშიც. ამ ყველაფერს მიუხედავად იმისა, რომ საერთოდ არც კი ხდება პიროვნების ფსიქიკაში, მაინც ფსიქიურ დაავადებას უწოდებთ. ალკოჰოლის და განწყობის შემცვლელი სხვა ნარკოტიკული საშუალებებისადმი დამოკიდებულება ფაქტობრივად ასევე რეაგირების პროცესის შედეგია. წარმოიდგინეთ ადამიანი, რომელსაც ალკოჰოლის მიღება იმდენად დიდ სიამოვნებას ანიჭებს, რომ ზოგჯერ ზედმეტიც მოსდის. ის 60 ჭიქას სვამს. სისხლში ალკოჰოლის დონე სწრაფად იწევს მაღლა. ეს შეიძლება დიდი ეიფორიის მომგვრელი გრძნობა იყოს. განსაკუთრებით მათთვის, ვინც ალკოჰოლიზმისადმი გენეტიკურადაა მიდრეკილი. მაგრამ ეფექტი მხოლოდ სისხლში ალკოჰოლის დონის აქტიურად ზრდით ნარჩუნდება, ანუ მანამდე, სანამ ადამიანის მას აგრძელებს. როცა მას წყვეტს, მის სისხლში ალკოჰოლის დონის ზრდა ჩერდება, შემდეგ კვეთრად ეცემა და სხვადასხვა ტოქსინის წარმოება იწყება. რადგან ამ დროს უკვე მოხმარებული ეთანოლის მეტაბოლიზება ხდება. ორგანიზმიდან ალკოჰოლის გამოდევნის დროს ინტოქსიკაციის მდგომარეობაში ყოფნისას დახშული შფოთვითი სისტემები უკვე ჰიპერრეაგირებას იწყებს. ორგანიზმიდან ალკოჰოლის გამოდევნის პროცესს, რომელიც ალკოჰოლიკებს ხშირად კლავს, ბახუსის მდგომარეობა ჰქვია და მაშინვე იწყება როგორც კი ადამიანის სასმლის მიღებას წყვეტს. სასიამოვნო სითბოს შესანარჩუნებლად და ბახუსის უსიამოვნო შედეგების თავიდან ასარიდებლად საჭიროა მსმელმა დალევა განაგრძოს მანამ, სანამ სახლში არსებულ ალკოჰოლს ამოწურავს, ყველა ბარი დაიხურება და ჯიბე დაუცარიელდება. მეორე დღეს მსმელი ნაბახუსევი იღვიძებს, თავს საშინლად გრძნობს, მაგრამ ეს ჯერ კიდევ არაფერია. ნამდვილი უბედურება მაშინ ეწევა, როდესაც ხვდება, რომ მას ამ მდგომარეობიდან გამოსვლა მხოლოდ დილა ადრიან რამდენიმე ჭიქის გადაკვრით შეუძლია. რასაკვირველია, მკურნალობის ეს ეფექტი მხოლოდ დროებითია. ის ორგანიზმიდან ალკოჰოლის გამოდევნის სიმპტომების გამოვლენას მხოლოდ ცოტა ხნით გადადებს. თუმცა დროის მოცემულ ეტაპზე სადარდებელი თუ მართლაც დიდი აქვს, ადამიანს შესაძლოა სწორედაც რომ ეს სჭირდებოდეს. ასე რომ ბახუსის მდგომარეობიდან გამოსასვლელად დალევას მიეჩვევა. და როდესაც დაავადებას თავად მედიკამენტი იწვევს, უკუ რეაქციის ჯაჭვი იკვრება. ასეთ შემთხვევაში პიროვნება შესაძლოა სწრაფად გახდეს ალკოჰოლიკი. მსგავსი რამ ხშირად ემართებათ ადამიანებს, რომლებსაც შფოთვითი აშლილობა, მაგალითად აგორაფობია უვითარდებათ. დაავადებული შიშმა შეიძლება იმდენად დააუძლუროს, რომ სახლიდან გარეთ აღარ გამოვიდეს. აგორაფობია უკუ რეაქციის ჯაჭვის შეკვრის შედეგია და ხშირად პანიკის შეტევით იწყება. მსგავსი ფობიით დაავადებული ტიპიური პაციენტი, როგორც წესი, სხვებზე ძლიერ დამოკიდებული შუახნის ქალია, რომელიც შესაძლოა მამის კმაყოფაზე ყოფნის შემდეგ უფროს შედარებით დომინანტ მამაკაცს მიეკედლა და დამოუკიდებლად ცხოვრების დრო არ დარჩა. აგორაფობიის გაჩენამდე კვირეების განმავლობაში ასეთ ქალს მისთვის მოულოდნელი და ანომალიური განცდები იპყრობს. ეს შეიძლება რაიმე ფიზიოლოგიური სიმპტომი, მაგალითად გახშირებული გულისცემა იყოს, რაც ფართოდ გავრცელებული რეაქციაცაა,
რომლის ალბათობაც მენოპაუზის ეტაპზე განსაკუთრებით იზრდება. ამ დროს ქალის ფიზიოლოგიური მდგომარეობის მარეგულირებელი ჰორმონალური პროცესები არაპროგნოზირებად ცვლილებას განიცდის. გულისცემის სიხშირის საგრძნობმა ცვლამ შეიძლება აფიქრებინოს, რომ მიოკარდიუმის ინფარქტი იგივე გულის შეტევა აქვს. ან შეტევის შემდგომი მტანჯველი სიმპტომების სახალხოდ სამარცხვინოდ გამოვლენა აიძულოს. ყველაზე მეტად ხომ სიკვდილისა და საჯარო დამცირების გვეშინია. არაპროგნოზირებად მოვლენად ქორწინების პრობლემები, მეუღლის ავადმყოფობა ან გარდაცვალებაც შეიძლება მივიჩნიოთ, ისევე როგორც ახლო მეგობრის განქორწინება, ან თუნდაც მისი ჰოსპიტალიზაცია. ჩვეულებრივ სიკვდილის ან სოციალური განსჯის შიშის ზრდას წინ რაიმე რეალური მოვლენა უძღვის. შოკის გადალახვისა და მდგომარეობიდან გამოსვლის შემდეგ ქალი, რომელიც აგორაფობიისგან ვითარებასთან უკვე ახლოს არის, სახლიდან გადის და სავაჭრო ცენტრში მიემართება. იგი ხედავს, რომ მანქანის გასაჩერებელი ყველა ადგილი დაკავებულია. სტრესი მატულობს. ბოლოდროინდელი უსიამოვნო გამოცდილება ახსენდება. საკუთარ დაუცველობაზე ფიქრი გონების ზედაპირზე წამოუტივტირდება. მსგავსი აზრები მასში შფოთვის შეგრძნებას იწვევს. შედეგად გულისცემა უხშირდება. სწრაფად და ზედაპირულად იწყებს სუნთქვას. გრძნობს გული როგორ უფრიალებს და შიში იპყრობს. ჰგონია რომ შეტევა აქვს. ეს კიდევ მეტად აღელვებს. მისი სუნთქვა კიდევ უფრო ზედაპირული ხდება, რაც სისხლში ნახშირორჟანგის დონეს ზრდის. ქალის პულსი ამჯერად შიშის გამო კიდევ უფრო ხშირდება. ამას ამჩნევს და გული კიდევ უფრო სწრაფად უცემს. ბუმ! უკურეაქციის ჯაჭვი შეიკრა. მალე შფოთვა პანიკად გარდაიქმნება, რომელიც ტვინის სხვა, ყველაზე სერიოზულ საფრთხეებზე კონცენტრირებისთვის შექმნილი სისტემით რეგულირდება. მისი ამოქმედების პროვოცირება მწვავე შიშს შეუძლია. თავისი სიმპტომებით აფორიაქებული საავადმყოფოში მირბის, სადაც მტანჯველი ლოდინის შემდეგ გულს უმოწმებენ. ყველაფერი რიგზეა, მაგრამ ამის არ სჯერა. იმისათვის, რომ მსგავსი უსიამოვნო განცდები სრულფასოვან აგორაფობიაში გადაიზარდოს, უკურეაქციის კიდევ ერთი ჯაჭვის შეკვრა იქნება საჭირო. შემდეგ ჯერზე, როცა აგორაფობიის განვითარებასთან ახლოს ყოფ პიროვნებას, სავაჭრო ცენტრში მისვლა მოუნდება, გაახსენდება რა მოხდა და შფოთვის შეგრძნება კვლავად შეიპყრობს. მაინც წავა. გზად იგრძნობს, როგორ უხშირდება გულისცემა. ასე დაიწყება შფოთვისა და წუხილის ახალი ციკლი. სავაჭრო ცენტრის სტრესულ გარემოს პანიკის, შეტევის თავიდან ასაცილებლად თავს აარიდებს და შინ დაბრუნდება. თუმცა მისი თავის ტვინის შფოთვაზე პასუხისმგებელი სისტემები ამჩნევენ, რომ სავაჭრო ცენტრიდან გამოიქცა და შესაბამისად ასკვნიან, რომ იქ წასვლა მართლაც საშიშროების შემცველი იყო. შფოთვის შეგრძნების მართვის შინაგანი სისტემები პრაქტიკულები არიან. თვლიან, რომ ყველაფერი, რასაც გაურბივართ, რეალური საფრთხის შემცველია. ამის დადასტურება, რა თქმა უნდა, თვით გაქცევის ფაქტია. ასე და ამგვარად, სავაჭრო ცენტრს საფრთხის შემცველი ადგილის იარლიყი აქვს მიკრული. აგორაფობიის განვითარებასთან ახლოს ყოფი ქალი ფიქრობს, რომ მეტისმეტად სუსტია იმისათვის, რომ ამ ადგილს კვლავ მიუახლოვდეს. და მაინც ეს მას რეალურ პრობლემებს ჯერჯერობით არ უქმნის. საყიდლებისთვის სხვაგანაც შეუძლია წასვლა. შეიძლება უახლოესი სუპერმარკეტი ისე გამოიყურებოდეს, რომ სავაჭრო ცენტრი გაახსენოს და მსგავსი რეაქციაც გამოიწვიოს. ამიტომ ქალიც კვლავ უკან იხევს. საშიში ადგილების კატეგორიას სუპერმარკეტიც ემატება. შემდეგ ამ სიას უბნის მაღაზია, ტაქსი და მეტრო უერთდება და ბოლოს ყველაფერს მოიცავს.
აგორაფობს ბოლოს საკუთარი სახლიც კი აშინებს და რომ შეეძლოს იქიდანაც კი გაიქცეოდა, თუმცა ამას ვერ გააკეთებს. მერე სახლში გამოიკეტება. შფოთვით გამოწვეულმა უკან დახევამეს ადგილები კიდევ უფრო შემაძრწუნებელი. თავად ეს პიროვნება დაკნინებული, ხოლო საშიში გარე სამყარო კიდევ უფრო ფართო და დიდი გახადა. უკურეაქციის ჯაჭვში, ჩვენს ტვინს, სხეულსა და სოციალურ სამყაროს შორის ურთიერთქმედების უამრავი სისტემა შეიძლება აღმოჩნდეს. მაგალითად, დეპრესიაში მყოფი ადამიანი ფიქრობს, რომ სრულიად უსარგებლოა და ყველას მძიმე ტვირთად აწევს, წუხს და იტანჯება. ამის გამო მეგობრებთან და ოჯახის წევრებთან კონტაქტს ერიდება. შედეგად უფრო მარტოსული და იზოლირებულია, რაც იმ გრძნობას, რომ ზედმეტი ბარგია უფრო ამზაფრებს და მისი დეპრესიაც ასე მწვავდება. თუ ცხოვრების რაღაც ეტაპზე პიროვნება სერიოზულად დაზარალდება, ასე ვთქვათ, ტრავმირებულია. დომინანტობის შინაგან სენსორს შეუძლია ისე მოიქცეს, რომ დამატებითი ზიანი მისთვის კიდევ უფრო მოსალოდნელი გახადოს. ეს ხშირად ემართებათ ისეთ ადამიანებს, რომლებიც ბავშვობის ან მოზარდობის პერიოდში სასტიკი ძალადობის მსხვერპლნი იყვნენ. ისინი შფოთიანები არიან და ყველაფერი გულთან ახლოს მიაქვთ. ცდილობენ როგორმე თავი დაიცვან. სხვებთან თვალის გასწორებას ერიდებიან, რათა ვინმე მეს გამომწვევად არ მიიჩნიოს. გამოდის, რომ ძალადობით მიყენებული ზიანის ეფექტი იგულისხმება სტატუსისა და თავდაჯერებულობის დაქვეითება. პიროვნებას ჩაგვრის დასრულების შემდეგაც კი შეიძლება გაყვეს. მარტივ შემთხვევებში იერარქიულად დაბლამდგარი ადამიანები მომაგრებას ახერხებენ. ცხოვრების ახალ უფრო წარმატებულ ეტაპზე გადადიან, მაგრამ ამას სათანადოდ ვერ აფასებენ. ძველ რეალობასთან მათი კონტრპროდუქტიული ფიზიოლოგიური ადაპტაცია გრძელდება. იმაზე მეც სტრესს განიცდიან და უფრო დაუცველად გრძნობენ თავს, ვიდრე ამას გარემოებები მოითხოვს. ბევრად რთულ შემთხვევებში დამორჩილებისადმი მიდრეკილება პიროვნებას კიდევ უფრო დიდ სტრესსა და მეტ გაურკვევლობაში აგდებს. დაქვემდებარებულის ჩვეული პოზიცია ასეთი პიროვნებისკენ ზრდასრულთა სამყაროში ხელმოცარული მოძალადეების არასასურველ უარყოფით ყურადღებას კვლავაც მიიზიდოს. მსგავს სიტუაციებში წარსული წყენისა და ძალადობის ფსიქოლოგიური შედეგები აწმყოში ძალადობის მსხვერპლად ქცევის ალბათობასაც ზრდის. მიუხედავად იმისა, რომ ასე არ უნდა იყოს, რადგანაც ადამიანი იზრდება, საცხოვრებელსაც იცვლის, სწავლას განაგრძობს, ან სტატუსს მთლიანობაში იუმჯობესებს. ფეხზე წამოდგომა. ზოგიერთ ადამიანს იმიტომ ჩაგრავენ, რომ პასუხის დაბრუნება არ შეუძლია. ეს ძირითადად მათ ემართებათ, ვინც ფიზიკურად მოწინააღმდეგეზე უფრო სუსტია. ეს ბავშვებზე ძალადობის ერთ-ერთი გავრცელებული საფუძველია. ყველაზე კერკეტი 6 წლის პატარაც კი ვერ შეედრება 9 წლისას. ძალთა თანაფარდობაში სხვაობა სრულწლოვანებისას, როდესაც ადამიანის სხეული ჩამოყალიბებულია, მეტწილად იშლება. გამონაკლისია მხოლოდ ქალსა და მამაკაცს შორის არსებული სხვაობა. ეს უკანასკნელი პირველზე გაცილებით დიდი და ძლიერია, განსაკუთრებით ტანის ზედა ნაწილით. ასევე მკაცრდება ზრდასრულ ასაკში ვინმეს ფიზიკური ძალადობით დაშინებისთვის დაწესებული სასჯელი. ხშირად ისეც ხდება, რომ ჩაგვრის მსხვერპლი ადამიანები დარტყმაზე დარტყმით არ პასუხობენ. ეს ბუნებით თანაგრძნობისა და თანგანწირვისკენ მიდრეკილ ხალხს არც თუ იშვიათად ემართება. განსაკუთრებით თუ უარყოფითი ემოციებით არიან დატვირთული და ვინმეს სადისტი დაუპირისპირდებათ. ამ უკანასკნელისთვის ხომ ადამიანების ტანჯვა სიამოვნების მომგვრელია. მაგალითად ბავშვებს, რომლებიც უფრო ადვილად ტირიან, მეტად ჩაგრავენ. იგივე ემართება მათ, ვინც რატომღაც გადაწყვიტა, რომ აგრესიის ნებისმიერი ფორმის,
მათ შორის სიბრაზის გამოვლენა ზნეობრივად არასწორია. მინახავს ტირანიისა და აგრესიის მიმართ განსაკუთრებული მგრძნობელობის მქონე ადამიანი, ვინც საკუთარ თავში ყველა იმ ემოციას ახშობს, რამაც შეიძლება საპასუხო რეაქცია გამოიწვიოს. ასე, ხშირად ისინი იქცევიან, ვისაც ბრაზიანი და მკაცრი მშობლები ყავდათ, მაგრამ ჩვენი ფსიქოლოგიური ძალები არასდროს არ არის ერთგანზომილებიანი და მრისხანებისა თუ აგრესიის ჭეშმარიტად დამანგრევალ პოტენციალს, სიმართლის თქმის, ჩაგვრის წინააღმდეგ ბრძოლის, კონფლიქტის, გაურკვევლობისა და საშიშროების დროს წინსვლისთვის მოტივაციის მიმცემი, პირველყოფილი ძალები აწოდან სწორებს. ადამიანებს, რომლებიც თანაგრძნობისა და თავგანწირვისკენ არიან მიდრეკილნი, გულუბრყვილა და ადვილად გასაბრიყვებელი ხალხი, ვისი ექსპლუატაციაც ერთობიოლია. მრისხანების გულწრფელ, სავსებით სამართლიან და სათანადო გრძნობას მკაცრი ზნეობრიობით ხელფეხშეკრულები. თავის დასაცავადაც ვერ მოიხმობენ. კბენა თუ შეგიძლიათ, ამის გაკეთება წესით არ გჭირდებათ. აგრესიულად და ძალადობრივად რეაგირების ოსტატურად ინტეგრირებული უნარჩვევების ზრდის ნაცვლად ამცირებს იმის შესაძლებლობას, რომ მსგავსი მეთოდების გამოყენება საჭირო გახდება. თუ არას, ჩაგვრის ციკლის დასაწყისში იტყვით და ამას მტკიცედ გააკეთებთ. უარს ერთმნიშვნელოვნად გარკვევით განაცხადებთ და თქვენი პოზიციიდან ფეხს არ მოიცვლით. ჩაგვრელის მხრიდან თქვენზე რაიმე ზეწოლის მოხდენის შესაძლებლობა სათანადოდ იქნება შეზღუდული. ტირანიის ძალა იმისთვის, რომ ხელმისაწვდომის სივრცე აითვისოს, მუდმივად იზრდება. ადამიანები, რომლებიც საკუთარი ტერიტორიის დამცავი სათანადო რეფლექსების გამომუშავებაზე უარს ამბობენ, ექსპლუატაციის მიმართ ისევე დაუცველები არიან, როგორც ისინი, ვინც ამას აშკარა უუნარობის ან გავლენის დისბალანსის გამო ვერ ახერხებენ. გულუბრყვილო, უწყინარი ხალხი მოქმედებისას ჩვეულებრივ რამდენიმე მარტივი აქსიომით ხელმძღვანელობს. ადამიანები უმეტესად კარგები არიან, მართლაც არავის სურს სხვას რამე ზიანი მიაყენოს და ვინმეს დაშინება, უფრო მეტიც, ფიზიკური ძალის გამოყენება ნამდვილად არასწორია. ეს აქსიომები ჭეშმარიტად ბოროტი და ღვიძლიანი ხალხის პირისპირ აღმოჩენისას ინგრევა, ან უარესიც კი ხდება. იგულისხმება ის, რომ პიროვნების გულუბრყვილობა შესაძლოა ცუდად ან სასტიკად მოპყრობის შემოთავაზებად იქნას აღქმული, რადგან ადამიანები, ვისი მიზანით სხვისთვის ტკივილის მიყენებაა, მსხვერპლად სპეციალურად სწორედ ისეც აირჩევენ, ვინც ამგვარად ფიქრობს. მსგავს ვითარებაში ადამიანის უნებლობის აქსიომა გადახედვას ითხოვს. კლინიკურ პრაქტიკაში ჩემს პაციენტებს, რომლებიც ფიქრობენ, რომ კარგი ხალხი არც არასდროს ბრაზდება, უკმაყოფილების საკუთარ განცდებზე ყურადღებას ხშირად უმახვილებ. დაბრიყვება არავის მოსწონს, მაგრამ ადამიანები ხშირად მეტისმეტადაც კი ითმენენ. ვცდილობ პირველ რიგში ვაგრძნობინო, რომ მათი ეს უკმაყოფილება რეალურად სიბრაზეა და მიუთითებ, რომ ამასთან დაკავშირებით. არა მხოლოდ იმიტომ, რომ ეს მათი მხრიდან პატიოსანი ან სამართლიანი ქცევა იქნება. რაღაც აუცილებლად უნდა თქვან ან მოიმოქმედონ. ჩემს პაციენტებს ვაჩვენებ, რომ მათი მხრიდან ეს სოციალური თუ ინდივიდუალური ტირანიის თავიდან აცილების ან შეკავებისკენ მიმართული ძალისხმევის ნაწილია. ბევრ ბიუროკრატიულ სისტემას ყავს მცირე ავტორიტარული ფიგურები, რომლებიც მხოლოდ თავიანთი ძალის გამოხატვისა და გამტკიცებისთვის ზედმეტ წესებსა და პროცედურებს ქმნიან. ასეთი ადამიანები გარშემო ძლიერ, ფარულ უკმაყოფილებას იწვევენ, რომელიც თუ კი ამოხეთქავს, მათ პათოლოგიურ ძალაუფლებას შეზღუდავს.
სწორედ ასე იცავს საკუთარი თავის ან სხვისი დაცვისთვის პიროვნების მზადყოფნა საზოგადოების წახდენისგან. როცა გულუბრყვილო ადამიანები საკუთარ თავში სიბრაზის უნარს აღმოაჩენენ, ზოგჯერ სერიოზულ შოკს განიცდიან. ამის ნათელი მაგალითია ახალწვეულთა მიდრეკილება პოსტტრაუმატული სტრესული აშლილობისაკენ, რაც ხშირად იმიტომ ემართებათ, რომ ხედავენ, რას ჩადიან და არა იმიტომ, რომ თავად გადახდათ რაღაც. ბრძოლის ველზე, ექსტრემალურ პირობებში მონსტრებივით იქცევიან და საკუთარ თავში ამ უნარის აღმოჩენა მთელმაც სამყაროს ანადგურებს, რაც გასაკვირი ნამდვილად არ არის. ალბათ ფიქრობდნენ, რომ ისტორიაში ყველაზე საშინელ დამნაშავეებს არაფრით ჰგავდნენ და ვერც საკუთარ თავში ხედავდნენ ჩაგვრისა და შევიწროების, ან ვინმეს დაცვისა და წარმატების მიღწევის უნარს. ყოლია ისეთი პაციენტები, რომლებიც მათი თავდამსხმელის სახით საზარელი გამომეტყველების გამო ყოველდღიური ისტერიული შეტევით წლების განმავლობაში იტანჯებოდნენ. მსგავსი ადამიანები როგორც წესი იმგვარ ოჯახებში იზრდებიან, სადაც ნებისმიერი საშინელების არსებობას უარყოფენ და ყველაფერი ზღაპრული და ლამაზია. ყველასთვის აჯობებს, რომ ასეც იყოს. როცა ერთ დროს გულუბრყვილო ადამიანები გამოიღვიძებენ და საკუთარ თავში ბოროტების თესლს აღმოაჩენენ, მონსტრებად ქცევისკენ მიდრეკილებას ხედავენ და ხვდებიან, რომ პოტენციურად შეუძლიათ სხვას საფრთხე შეუქმნან, ნაკლებად მშიშრები ხდებიან. საკუთარი თავისადმი მეტი პატივისცემა უჩნდებათ და შემდეგ შეიძლება შევიწროებას წინააღმდეგობაც გაუწიონ. ხედავენ, რომ შეუძლიათ და უნდა აღუდგნენ კიდეც ამ ყველაფერს წინ, რადგან ხვდებიან, წინააღმდეგ შემთხვევაში ზიზღის გრძნობის გამოკვებითა და მის დესტრუქციულ სურვილებად ქცევით რამდენად ამაზრზენები შეიძლება გახდნენ. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, ქაოსისა და ნგრევის შესაძლებლობას და ხასიათის სიძლიერის გამოხატვას შორის მცირე განსხვავებაა. ეს ცხოვრების ერთ-ერთი ურთულესი გაკვეთილია. იქნებ ხართ, ან არც ხარ თუ იღბლო. შეიძლება ხელმოცარული იყოთ, მაგრამ არ არის აუცილებელი მთელი დარჩენილი ცხოვრება ასე გალიოთ. შესაძლოა ცუდი ჩვევა გქონდეთ, ან იქნებ საერთოდაც მავნე ჩვევების ნამდვილი კოლექციონერი ხართ. ჩაგრულის პოზიცია მორჩილად რომც დაგეკავებინათ ბაღში ან სკოლაში არაპოპულარული რომც ყოფილიყავით, თქვენზე რომც ეძალადათ. ის შეიძლება სულაც არ იყოს თქვენ სახელცნობიერებასთან და ცხოვრებასთან შესაბამისი. გარემოებები მუდმივად იცვლება. თუ დამარცხებული ლობსტერივით მხრებ ჩამოყრილი დაიარებით, ხალხი დაბალ სტატუსს, ხოლო კიბორჩხალისებრთა მსგავსი შიდა სენსორი დომინირების დაბალ რანგს მოგანიჭებთ, რის შედეგადაც თქვენი ტვინი იმდენ სეროტონინს აღარ გამოიმუშავებს. ეს ნაკლებად ბედნიერს, მეტად მშფოთვარესა და სევდიანს გაგხდით. მაშინ, როცა საკუთარი პოზიცია უნდა დაიცვათ, მეტად იქნებით უკან დახევისკენ მიდრეკილი. ასევე მცირდება კარგ მხარეში ცხოვრების უმაღლესი ხარისხის რესურსებზე წვდომისა და აგრეთვე ჯანმრთელი, სასურველი პარტნიორის ყურადღების მიპყრობის შესაძლებლობა. ეს სავარაუდოდ კოკაინისა და ალკოჰოლის ბოროტად მოხმარებამდე მიგიყვანთ, რადგანაც სამყაროში, სადაც თქვენი მომავალი გაურკვეველია, ახლა დღევანდელი დღით ცხოვრობთ. ეს გულის დაავადებების, კიბოსა და შეშლილობის მიმართ თქვენს მგრძნობელობას გაზრდის. საბოლოო ჯამში ნამდვილად არ არის სახარბიელო პერსპექტივა. გარემოებები იცვლება და თქვენ შეგიძლიათ შეიცვალოთ. უკურეაქციის ჯაჭვი, როდესაც ერთ მოვლენას მეორე მოყვება შეიძლება არასწორი მიმართულებითაც განვითარდეს, ან თქვენს ხელში აღმოჩნდეს. დაი პრაისის კანონისა და პარეტოს განაწილების ბევრად უფრო ოპტიმისტური გაკვეთილიც, რომელიც კარგად უნდა ვისწავლოთ.
ვინც ცხოვრებას რაიმეს გამოსტყუებს, ალბათ კიდევ მეტსაც მიიღებს. უკურეაქციის ეს ჯაჭვები შეიძლება თქვენს პირად სივრცეშიც გააჩნდეს. სხეულის ენაში ცვლილებები ნამდვილად ამის კარგი მაგალითია. თუ მკვლევარი სახის კუნთების სათითაო დამოძრავებისა და სევდიანი გამომეტყველების მიღების თხოვნით მოგმართავთ, შეატყობთ, რომ რეალურადაც უფრო დამწუხრებულად გრძნობთ თავს. ხოლო თუ სახის თითოეული კუნთის პოზიციის იმგვარად ცვლას გთხოვენ, რომ გახარებული გამოჩნდეთ, კვლევარს ალბათ შეატყობინებთ, რომ შედეგად თავს უფრო ბედნიერადაც გრძნობთ. ემოცია ნაწილობრივ სხეულის ენით გამოიხატება და მისი გაძლიერება ან შესუსტება სწორედ გამომეტყველებით შეიძლება. სხეულის ენით შეკრული უკურეაქციის ჯაჭვი შესაძლებელია სუბიექტური გამოცდილების ჩარჩოებს მიღმა, სხვა ადამიანებთან გაყოფილ თქვენს სოციალურ სივრცეშიც გამოიხატოს. მაგალითად თუ კი საცოდავად გამოიყურებით, მხრებში მოხრილი და წინწახრილი ხართ, გულმკერდი შეზნექილი, თავი ჩაქინდრული გაქვთ, უხეიროდ, დათრგუნულად და სუსტად გამოიყურებით, რაც თეორიულად შემოტევისგან უნდა გიცავდეთ. თავს ასეც გრძნობთ. ხალხის რეაქცია თქვენს ამ გრძნობას გაამძაფრებს. ადამიანები ლობსტერები ვიცდილობენ ერთმანეთი პირველ რიგში თვალის შევლებით შეაფასონ, რისთვისაც ნაწილობრივ სხეულის მდგომარეობას უყურებენ. თუ თავს დამარცხებულად წარმოაჩენთ ხალხს თქვენდან ისეთი დამოკიდებულება ექნება თითქოს მართლა წაგებული ხართ. წელში თუ გასწორდებით, ადამიანები უკვე სხვანაირად შემოგხედავენ და ასევე მოგექცევიან. შეიძლება შემომედაოთ, მაგრამ ფსკერი და მასზე ცხოვრებაც ერთობ რეალურია და ყველაფრის შესაცვლელად მხოლოდ სხეულის მდგომარეობის გამოსწორება არ არის საკმარისი. თუ ათეულში ბოლო ადგილზე ხართ, გამართულად დგომა და დომინანტური იერის მიღება მხოლოდ ზედმეტი ყურადღების მიპყრობას ნიშნავს იმათი მხრიდან, ვისაც თქვენი დამცირება სურს. პროტესტის გრძნობაც საკმაოდ სამართლიანად გაგიჩნდებათ. წელში გამართვა მხოლოდ ფიზიკური მოძრაობა როდია. ვინაიდან არც თქვენ ხართ მხოლოდ ხორჩშესხმული სხეული, არამედ სულიც გაქვთ და ფსიქიკაც. ფეხზე არა მხოლოდ ფიზიკური, მეტაფიზიკური გაგებით უნდა წამოდგეთ. ფეხზე დგომა არსებობის ტვირთის ნებაყოფლობით ზიდვას ნიშნავს. როდესაც ცხოვრების მოთხოვნებს ნებაყოფლობით მიიღებთ, თქვენი ნერვული სისტემა მათზე სრულიად განსხვავებულად მოახდენს რეაგირებას. ამ დროს კატასტროფისთვის კი არ ემზადებით, არამედ გამოწვევას პასუხობთ. როდესაც იმ ოქროს ხედავთ, რომელსაც დრაკონი დაპატრონებია, დრაკონის არსებობის ფაქტის გამო შიშით კი აღარ ძრწით, არამედ ბატონობის იერარქიაში თქვენი ადგილისა და კუთვნილი ტერიტორიის დასაკავებლად ნაბიჯს დგამთ, რითაც ამ ტერიტორიის დაცვის, გაფართოებისა და შეცვლის სურვილს გამოხატავთ. ეს შეიძლება პრაქტიკულად ან სიმბოლურად მოხდეს, როგორც ფიზიკური ან როგორც კონცეპტუალური რესტრუქტურიზაცია. მხრებში გაშლა და ფეხზე წამოდგომა გულისხმობს, რომ მზად ხართ ცხოვრების უზარმაზარი პასუხისმგებლობა ფართოდ გახელილი თვალებით მიიღოთ. აგრეთვე შესაძლებლობების ქაოსი საცხოვრებლად ვარგის წესრიგად, თქვენი ნებითა და სურვილით გარდაქმნათ. დაუცველობის ტვირთი გააზრებულად მიიღოთ. გამოაღწიოთ ბავშვობის არაცნობიერი სამოთხიდან, სადაც მოკვდაობა და ზნეობა მხოლოდ სუსტად თუა გააზრებული. ეს ნაყოფიერი და შინაარსიანი რეალობის შესაქმნელად თქვენგან საჭირო მსხვერპლის ნებაყოფლობით გაღებას და წინაპრების ენაზე ღვთისმსაამებლად მოქმედებას ნიშნავს. მხრებში გაშლა და ფეხზე წამოდგომა სამყაროს წარღვნისგან დამცავი კიდობნის აშენებას, ტირანიას გამოქცეული თქვენი ხალხის ხრიოკი უდაბნოს გადალახვაში დახმარებას, საკუთარი კომფორტული სახლისა და ქვეყნის დატოვებას, ქვრივების, ბავშვების, უგულებელ მყოფელთათვის ჭეშმარიტების ქადაგებას გულისხმობს.
ეს ჯვრის ტარებას ნიშნავს, სადაც თქვენ და ყოფიერება ასე საშინლად იკვეთებით. ეს მკვდარი, ხისტი და ძალადობრივი წესრიგის იმ ქაოსში დაბრუნებას ნიშნავს, საიდანაც იგი წარმოიშვა. მზარდი გაურკვევლობის ძლევასა და ბევრად აზრიანი პროდუქტიული წესრიგის დამყარებას გულისხმობს. ასე რომ თქვენს პოზას ყურადღება მიაქციეთ. თავდახრილ მოკუზულ სიარულს მოეშვით. იყავით გულწრფელი. თქვენი სურვილები წინა პლანზე წამოსწიეთ. მათი ქონის ისეთივე უფლება გაქვთ, როგორიც სხვებს საკუთარის. მხრებში წელში გამართულმა იარეთ და სხვებს მზერად ჯიქურ გაუსწორეთ. მიეცით თავისუფლება იყოთ სახიფათო. მიეცით ნება სეროტონინს იმ ნერვული ბილიკებით უხვად გამოედინოს, რომლებსაც ესოდენ სჭირდება მისი დამამშვიდებელი ეფექტის შეგრძნება. ხალხი, თქვენივე ჩათვლით, ნელ-ნელა ირწმუნებს, რომ კომპეტენტური და ასევე ქმედითუნარიანი ხართ. ან სულ მცირე საპირისპირო დასკვნას დაუყოვნებლივ მაინც არ გააკეთებენ. დადებითი რეაქციით გამხნევებული ნაკლებად იქნებით შფოთვის განცდისკენ მიდრეკილი. თქვენთვის ბევრად ადვილი იქნება იმ თითქმის უხილავ სოციალურ მინიშნებებს მიაქციოთ ყურადღება, რომლებსაც ადამიანები ურთიერთობისას იყენებენ. უკეთესი მოსაუბრე გახდებით და თქვენთან ლაპარაკისას უხერხული პაუზაც ნაკლები იქნება. ეს თავის მხრივ საშუალებას მოგცემთ მეტ ადამიანს შეხვდეთ და მათზე კარგი შთაბეჭდილება მოახდინოთ, რაც არა მარტო გაზრდის იმის ალბათობას, რომ რაიმე კარგი გადაგხდებათ თავს, არამედ როცა ეს მოხდება თავს უფრო უკეთესად იგრძნობთ. ამგვარად გაძლიერებულმა და გამხნევებულმა შეგიძლიათ ყოფიერება მიიღოთ და მის გაუმჯობესებასა და განვითარებაზე იზრუნოთ. ამგვარად გაძლიერებულს უკვე შეგიძლიათ ფეხზე წამოდგეთ. საყვარელი ადამიანის ავადმყოფობას ან თუნდაც მშობლის სიკვდილს გაუძლოთ. სხვებს იმის საშუალება მისცეთ თქვენ გვერდით ძალა მოიკრიბონ მაშინ, როდესაც სხვა დროს სასოწარკვეთას მიეცემოდნენ. ამით გამხნევებული ცხოვრების ახალგზას შეუდგებით. სინათლეს ასხივებთ და თქვენს ბედის წერას მიყვებით. მხოლოდ მაშინ იქნება თქვენი ცხოვრების მნიშვნელობა საკმარისი იმისთვის, რომ მოკვდაობით გამოწვეული სასოწარკვეთა შეაკავოს. მხოლოდ ამის შემდეგ თუ შეძლებთ სამყაროს საშინელი ტვირთის მიღებას და სიხარულის პოვნას, შთაგონებას, 350 მილიონი წლის პრაქტიკული გამოცდილების მქონე გამარჯვებულ ლობსტერს შეგიძლიათ დაესესხოთ. ადექით და მხრებში გაიმართეთ.